ჩვენ არა ვართ არც ერთი ხელისუფლების გუნდრუკის მკვლეველი, ჩვენ ვართ ძალიან კრიტიკულად განწყობილი, მაგრამ ამ მოთხოვნებს წარუდგენთ მერე არჩევნების შემდეგ, როდესაც გადავრჩებით კიდევ ერთ განსაცდელს. საარჩევნო მარათონი და 9 წლიანი წარსული. მოვიგერიოთ ჩვენი ნაციონალური ურჩხულის მორიგი შეტევა. სამართლიანობის აღდგენა როგორც არჩევანის განმსაზღვრელი ფაქტორი. ქართული ოცნების უდიდესი შეცდომა თუ არა დადაშაული ის არის, რომ ეს პრობლემა ვერ გადაწყვიტა და ვერ აღადგინა მართლსაჯულება. თითქმის 4 თვიანი საარჩევნო კამპანიის დასასრული და საზოგადოების არჩევანი დღეს 22 საათზე მწერალი ნაირა გელაშვილი პირველი არხის პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობის მოგესალმებით, ვაგრძელებთ არჩევნების საკითხზე საუბარს, არჩევნების თემატიკაზე საუბრობს პროექტში არჩევნები 2018 დღეს ამ გადაცემას ჩემთან ერთად წარუწყებიან გურამ ნიკოლაშვილი, ტატო ხუნდაძე, ბაქარ ბერეკაშვილი და როგორც უკვე ნახეთ, ჩვენი სტუმარი იქნება მწერალი ქალბატონი ნაირა გელაშვილი, რომელსაც ხადიათ ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთდება. მანამდე კი აუცილებელი მგონია დღევანდელ დღეს მეგობრებო ვისაუბროთ აი ამ ერთთვიან პროცესზე 28 ოქტომბრიდან 28 ნოემბრამდე არსებულ პროცესზე, რომელსაც მეორე ტური ქვია, რაც თქვათ თავისთავად უკვე არის ისტორიული მოვლენა, იმდენად რამდენადაც პირველად ხდება საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებში ჩვენ გვაქვს მეორე ტური და პირველად და შედის შესაძლოა საბოლოოდ. პრინციპში საბოლოოდ პრეზიდენტის არჩევასთან დაკავშირებით იმდენად რამდენადაც მანამ სანამ შეიძლება ვინმე მომავალში არ გადახედოს კონსტიტუციას და პრეზიდენტი ისევ არ გახდეს პირდაპირ წესით არჩევითი. იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობას შევახსენოთ, რომ ახალი პრეზიდენტის არჩევიდან და მისი ფიცის დადებიდან ძალაში შედის ახალი კონსტიტუცია, რომლის საფუძველზეც პრეზიდენტი აღარ იქნება პირდაპირ წესით არჩევითი ფიგურა, არამედ მას აირჩევს უკვე პარლამენტთან ერთად დამატებით კიდევ 150 ხმოსანი, ანუ ჯამში 300 ხმოსანი აირჩევს პრეზიდენტს, რომელშიც ამ 300 ხმოსანში შედის 150-ვე პარლამენტარი და ამის გარდა ადგილობრივი თვითმმართველობის აქვე შედის თქვათ აჭარისა და აფხაზეთის მართველი ორგანოს წარმომადგენლები, სრული შემადგენლობით და ამას დამატებული ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ჯამში 300 ხმოსანი იქნება ის ადამიანი, რომელიც მომავალში აირჩევს პრეზიდენტს და ეს მოხდება წესით 6 წლის შემდეგ, ასე ამბობს კონსტიტუცია, მას შემდეგ, რაც 2024 წელს ახალი პარლამენტი შეიკრიბება. ანუ ეს მხოლოდ მოკლედ იმის შესახებ თუ რა ტიპის მმართველობის ფორმაზე გადავდივართ ამ არჩევნების შემდეგ, ახლად არჩეული პრეზიდენტის ფიცის დადების შემდეგ, თუმცა პირველი და მთავარი ამოცანა მაინც ჩვენი აი ამ მოთელვის პირველი ბლოკის არის ალბათ იმის შეფასება, თუ რა პროცესი გავიარეთ აი ამ 28-დან 28-მდე და თუნდაც იმ 28 ოქტომბრამდე, როდესაც გაიმართა პირველი ტური, ხო? და ჩვენ გვყავს ორი ერთმანეთთან რადიკალურად დაპირისპირებული პოლიტიკური ბანაკი, წარმოდგენილი ერთის მხრივ უკვე პრინციპში შეიძლება ითქვას საარჩევნო პროცესში, ყოველ შემთხვევაში საარჩევნო პროცესის შემდეგ როგორ გაგრძელდება საკითხი ეს უცნობია, ერთის მხრივ წარმოდგენილი ფორმალურად შენარჩუნებული დამოუკიდებელი კანდიდატით, ხოლო მეორეს მხრივ თავად პარტიის მიერ დასახელებული საპრეზიდენტო კანდიდატით. საინტერესოა ამ პოლიტიკური ჯგუფების, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო კამპანია, როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში, რითი განსხვავდებოდა ისინი პირველი ტურიდან მეორე ტურამდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში აი ამ 10 დღიანი თუ ერთთვიანი მარათონის განმავლობაში. გურამ, დავიწყოთ შენგან. შენთვის რა მოხდა აი ამ ერთ თვეში განსხვავებული პირველ ტურთან შედარებით? ერთ თვეში მოხდა ისო, პირველში უფრო მეტად დავიღალეთ და ძალიან დამღლელი აღმოჩნდა, თან მithumetes ერთი თვეა ჩვენ ეთერში ვართ, ყავს ჩვენი ერთგული მაყურებლები, რომელიც ყოველდღე გვიყურებენ, ზოგი ალბათ არ გვიყურებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო ძალიან რთული პერიოდი იმ ხრივ, რომ კიდევ უფრო
ესე ვთქვათ, ხისტი და აგრესიული გახდა კამპანია. მე დღეს გავეცანი სხვათა შორის სამართლიანი არჩევნების მიერ გამოქვეყნებულ წინა საარჩევნო გარემოს შეფასების დოკუმენტს, სადაც რაღაც ჩამოთვლილი არის ძალიან მშრალად, ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით, აი ამ ორი ძალის მიერ განხორციელებული ეს კამპანიის ელემენტები, მათ შორის დარღვევები, თუმცა მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ დღეს ჩვენ აი ამ რთული პერიოდის შედეგად მაინც იქამდე მოვედით და ბევრი მცდელობის მიუხედავად, რომელიც ეჭქვეს აყენებდა არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხს, მაინც რაღაც გარკვეული რეაგირებების შედეგად ჩვენ მივედით იმ მოცემულობამდე, რომ პრინციპში ხვალ ჩვენ ამ წუთისთვის რაღაც აბსოლუტურად მშვიდობიან გარემოში ველოდებით, როგორ გაიმართება არჩევნები. ეს არჩევნები აუცილებლად გაიმართება, თუმცა დღეს მაინც რთულია რაიმე შედეგზე და პროგნოზზე საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ პრინციპულად რაღაც ახალი კამპანია ჩვენ ვნახეთ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და პრაქტიკულად მემრჩება შტაბ-ეჭდილება, რომ იგივე ძალებით აპირებენ ისინი, ესე ვთქვათ, მოედანზე გამოსვლას, აქ იქნება საინტერესო ის, თუ მათ მიერ პირველ ტურში დაფიქსირებული შედეგი როგორ შეიცვლება მეორე ტურში. ეს იქნება ნაკლები, ეს იქნება მეტი, ეს იქნება ვის ხარჯზე რა ტიპის ამომრჩევლის მობილიზებას შეძლებს ის. მეორე მხრივ ჩვენ ვნახეთ ქართული ოცნების მხარის კიდევ უფრო მეტად მობილიზება, იმ მხრივ რომ მათ აღმოაჩნდათ საზოგადოებაში სხვადასხვა ძალები, რომლებმაც ის თქვა საზოგადოებრივი მოძრაობაც კი წარმოიშვა, ხო, რომელიც ვთქვათ, იძახის რომ პირდაპირ ოცნებას ხას არ უჭერს, აქვს რაღაცა პრობლემები მის მიმართ, მაგრამ არა ნაცებს. არის ეგეთი კამპანია და ჩვენ ხვალ იქნება ძალიან საინტერესო. ეს არის არჩევნები, სადაც უბრალოდ რომელიღაც კანდიდატმა კი არ უნდა გაიმარჯვოს, არამედ ეს არის არჩევნები, სადაც რომელიღაცა აი ამ ნარატივმა უნდა გაიმარჯვოს, ხო? და საზოგადოებამ უნდა დააფიქსიროს პირველ რიგში აქტივობა, რამდენად აინტერესებს ეს საკითხი და მეორე რიგში უნდა დააფიქსიროს როგორია ეს გაყოფა. სავარაუდოდ მაინც ალბათ ეს პოლარიზებული იქნება, როგორც მთელ მსოფლიოს ახასიათებს, იგივე ბრექსიტის შემთხვევაში თუ სხვა არჩევნების შემთხვევაში, ეს განწყობა ალბათ ჩვენთანაც გადმოვა, მაგრამ თავარია რომ ჩვენ ამას რაღაცნაირად თვალი გავუსწოროთ. ნიშნულოვანია ეს, რომ რასაც პრინციპში მე დავაკვირდი ამ ერთი თვის განმავლობაში და სხვაებიც დააკვირდნენ ალბათ საზოგადოება და მოქალაქეები, ეს ვულგარიზაცია, უფრო მეტი ეს რიტორიკა გახდა უფრო მეტად ვულგარული და ეს რაღაც სასტიკი ფორმები მიიღო პრინციპში ამ ყველაფერმა, ხო? და განსაკუთრებით აქ გამოჩნდა თვითონ ნაციონალური მოძრაობის რაღაც ესე გაშმა ესე ვთქვათ გასმაგებული ასე ვთქვათ მცდელობა ამ პოლიტიკური ასე ვთქვათ პოზიციის პოსტის ხელს ჩასაგდებოდ, როგორც ნიშნულოვანი ბასტიონი, ასე ვთქვათ, შემდეგში უფრო მეტი ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად. ხო და ეს რაღაც ეს შევიდა რაღაც ახალ დონეზე შევიდა ეს კონფლიქტი და ეს რაღაცა ესე იგი უკვე ეს პოლიტიკურ სივრცეში კი არ იყო ეს ვულგარული ვთქვათ პრაქტიკა პოლიტიკურ სივრცეში კი არ იყო, უკვე როგორც ვიცით ეს შევიდა უკვე ყველა სივრცეში, ხო, კულტურულ ცხოვრებაში და სოციალურ ცხოვრებაში. ხო, ამიტომ რაღაც ძალიან ისეთი ასე ვთქვათ რაღაც მომენტში შეიძლება საზოგადოების გარკვეულწილად დემორალიზაციაც კი მოახდინა. მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება პირიქით შეიძლება უფრო მეტად ასე ვთქვათ мотиваცია მიცა ადამიანებს, რომ არჩევნებზე მისულიყვნენ, ხო? კი, ტატო, გისმენ, მე ჩემს მე დავამატებ. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ კიდევ სამი რაღაც გამოყო ნაციონალური მოძრაობამ ამ პერიოდის განმავლობაში, ეს იყო სამი საკითხი შემოვიდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ეს იყო პირველი სამხედროების საკითხი. მეორე ეს იყო გაყალბების მცდელობა და შეიძლება ამაზე ვისაუბროთ და შემდეგ იყო ასევე ზეწოლა რეგიონებში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს. ეს რიტორიკის დონეზე შეიძლება ვისაუბროთ, რა შეიძლება ნიშნავდეს, ხო? სამხედროების საკითხი იყო შემოტანილი იმისთვის, რომ თითქოს და საზოგადოებისთვის ეჩვენებინათ, რომ მეორე მხარეს არის საქართველოს მოღალატე საპრეზიდენტო კანდიდატი და რომელიც პატივს არცემს სამხედროებს, ქართველ ღალატის თემის ლეგიტიმაცია და კიდევ უფრო გაღრმავება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, გაყალბების მცდელობაზე, როდესაც მიდის, ესეც ერთ-ერთი ნარატივია ნაციონალური მოძრაობის, რომ რაც ასე ვთქვათ არის არჩევნების დელეგიტიმაციის სურვილი, შეიძლება ითქვას, ასე შეიძლება შეფასდეს, რომ აპრიორი წინასწარ დაყენება არჩევნების ლეგიტიმურობის შესახებ, ამის ეჭქვეშ დაყენება. ესეც შეიძლება შეფასდეს და მესამე არის ის, რომ თითქოს და ნაციონალურ მოძრაობას
არ ეძლევა საშუალება გაშალოს თავისი ერთიანი ფრონტი, გაშალოს გულისხმობს საარჩევნო ფრონტი, იმუშაოს სათანადოდ რეგიონებში და ესეც ასე ვთქვათ არის სწორედაც რომ არჩევნების დილეგიტიმაციის წინააღმდეგ ასე ვთქვათ მიმართული. აი ეს თემები იყო ძირითადად შემოტანილი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ქართულმა ოცნებამ ფაქტიურად რადიკალურად შეცვალა თავისი სტრატეგია, რაც დავეთანხმები გურამს, ეს იყო ის, რომ თუ მანამდე რაღაცა ნეიტრალური კანდიდატის ხდებოდა პოზიციონირება, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილი იყო ნეიტრალური კანდიდატი, ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მთლიანად გადაეშვა ამ პროცესში, გამომდინარე ისევ და ისევ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური აქტივობების შედეგად, რომელმაც ეს არჩევნები დაასახელა როგორც ეგზისტენციალური, როგორც მონათლა, როგორც ეგზისტენციალური საკითხი, ანუ ყოფნა არ ყოფნის საკითხი. შესაბამისად, ქართული ოცნებაც იძულებული იყო, ჩართული იყო ამ ფორმით ამ პროცესებში და პრინციპში ჩვენ დავინახეთ ასევე გარკვეული მომავლის ხედვაც. ხო, მომავლის ხედვაც ეს არ არის გაშლილი, რა თქმა უნდა, ამაზე დიდი მსჯელობა არ მიმდინარეობს, მაგრამ პარტიის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ის აპირებს რაღაცა განახლების პროცესის დაწყება, დაანონსა, რომ იქნება განახლება, ცვლილება ქართულ ოცნებაში, თუმცა ეს საკმაოდ ბუნდოვანია ამ ეტაპზე. კი, თავის მხრივ გასაგებია ეს ბუნდოვანება, იმიტომ რომ აი ამ წინა საარჩევნო მომენტში, რომელიც ძალიან მოკლეა, საკმაოდ რთული იქნებოდა მისი მხრიდან კონკრეტული ნაბიჯების დასახელება, ვთქვათ, რა საშუალებებით უნდა მოხდეს, მაგალითად, იგივე გუნდის გადახალისება, ხო, აი, ვინ შეიძლება წავიდეს, ვინ შეიძლება დარჩეს, ხო, ამ შემთხვევაში ეს ამოცანა ამ შემთხვევაში დადგა, ალბათ ის, რომ როგორ მოვიგოთ ეს არჩევნები, როგორ ცხადია, გუნდის გადახალისებაზე საუბარი საკმაოდ რთულია, როდესაც აი ამგვარ აქტიურ რეჟიმში იმყოფები, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ამან დემორალიზაცია გააჩინოს. ამიტომ ალბათ ეს კონტურები შემდეგ უფრო ნათელი გახდება უკვე არჩევნების შემდგომ, რა იგულისხმება ამ ერთ წელიწადში. რა ცვლილებებს, რა პოზიტიურ დღის წესრიგს შესთავაზებს ქართული ოცნება და მისი ლიდერი მოუწევს მიუხედავად იმისა, რომ გახდება პრეზიდენტი, ეს მნიშვნელოვანია. ხო, აპრიორი, იმიტომ რომ 2020 წელს არის შემდეგი არჩევნები, შესაბამისად თუ ქართულ ოცნებას არ ექნება რაიმე პოზიტიური რაღაცა დღის წესრიგი, ანუ კონკრეტული ცვლილებების გეგმა. ამ შემთხვევაში ჩვენ კვლავ აღმოჩნდება საზოგადოება კვლავ აღმოჩნდება ცულსა და ვარეს შორის მეორეს მხრივ აქვე უნდა ვისაუბროთ ერთ კონკრეტულ მომენტზე რატომ მოახდინა ნაციონალურმა მოძრაობამ ამ კონკრეტული არჩევნების ამგვარად წარმოჩენა, ანუ რატომ დასახა ნაციონალურმა მოძრაობამ ეს საპრეზიდენტო არჩევნები კონკრეტულად, რომელიც პრინციპში ირჩევს ისეთ პრეზიდენტს, რომელსაც ბევრი უფლება არ აქვს, შეზღუდულია საკმაოდ თავის უფლებებში და თავის შესაძლებლობებში. კონკრეტულად ამ არჩევნების დასახელება რატომ გახდა მათი მხრიდან გადამწყვეტი, ანუ გარდამტეხი ნაბიჯად რატომ გამოცხადდა ის რეფერენდუმად, ხო? გარკვეული თვალსაზრისით და ეს პირველივე ტურში გამოცხადდა, ეს არ იყო მეორე ტურის შედეგი, ეს იყო პირველივე ტურის შედეგი. რომ აი ეს არჩევნები არის გადამწყვეტი. აქედან იწყება ხელისუფლების შეცვლა. მე ამგონია რომ ეს ახალი იყო, იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ წინა საპარლამენტო არჩევნებს, მაშინაც ძალიან მკაცრი რიტორიკა იყო. თუმცა ასეთი არ ყოფილა. წინა პრეზიდენტის მეუღლის დასახელებით რაღაცა ზუგდიდში, თავისი ჩამოსვლით და დაპირებებით ასეთი არ ყოფილა, იმიტომ რომ ეხლა შესაბამისად უფრო მეტი თემა დაგროვდა და ბევრად უფრო აგრესიული გახდა კამპანია, გადავიდა თქვა პირად შეტევაზე, დაუსაბუთებელ მაშინ იმდენ ვისადავებელი ერთ კონკრეტულ საკითხს მინდა ხაზი გაუსვა. ამ კონკრეტულ არჩევნებში ნაციონალურ მოძრაობას მიეცა ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისი, რომ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე ასე ვაფასებ ქართული ოცნების ერთ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვან შეცდომას, რომელიც მათ შორის ქართული ოცნების მიერ იყო ნახსენები, როდესაც მათ არ დაასახელეს თავიდანვე საკუთარი საპრეზიდენტო კანდიდატი. რამაც პრინციპში ნაციონალურ მოძრაობას შეიძლება ითქვას, მისცა ის შესაძლებლობა, რომ აი ამ არჩევნებით, რომელშიც მათ არ ყავდათ, მათი მთავარი ოპონენტი არ იყო წარმოდგენილი საკუთარი კანდიდატით, რომელსაც ექნებოდა მთელი პარტიული რესურსი იმუშავებდა მათი, თქვათ, მისი ესე ვთქვათ, PR-ისთვის და ასე შემდეგ, აი ამ მოცემულობამ მათ გაუხსნა ხელი, რომ მათ შორის უნდა გავიხსენოთ ისიც, რომ სალომე ზურაბიშვილის მიმართ არ იყო ერთპიროვნული და ერთგვაროვანი დამოკიდებულება ქართული ოცნების შიგნით,
რამაც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში კარგი კარტ-ბლანში მისცა ნაციონალურ მოძრაობას, რომ ისეთი ეგ არის ერთი მომენტი და მე დავამატებ შემდეგ რამეს. ეს არის გარკვეულწილად ადვილი არჩევნები იმ კუთხით, რომ რეალურად ერთ ადამიანს თელი ხმების მიდის იმ ყოლაბაში. მაშინ როცა საპარლამენტო არჩევნებში, როცა ხელისუფლების ძალაუფლების გადაცემა ხდება, ამ დროს შენ მიღებული ხმები გადადის და ითარგმნება პროპორციულ შენ წილში. ამ დროს ხდება ის, რომ მაჟორიტარული ოლქები გაიჭირდება, ანუ რთული კონფიგურაციის არჩევნები. აქ უბრალოდ მარტივია და შენ შეგეძლო უბრალოდ და შეძლეს კიდევაც რომ ეს დაებრენდათ ისე როგორც აი ეხა იწყება ძალაუფლების გამოცხადა ერთგვარ გენერალურ რეპეტიციად 2020 წლის. კი არ გამოცხადა, ასე თქვა, შეიძლება ეს სახე მიიღო. ამგვარი სახე მიიღო. და ამგვარი სახე მიიღო პრინციპში დაგეთანხმებ გიორგი შენ იქიდან გამომდინარე, რომ ქართულმა ოცნებამ ფაქტობრივად არ დაასახელა თავის კანდიდატი თავის დროზე და თვითონ ქართულ ოცნებაში გუნდში იყო გარკვეული უთანხმოება ამ საკითხთან დაკავშირებით. დაეჭირა თუ არ დაეჭირათ სალომე ზურაბიშვილისთვის მხარი. ეს არ იყო ღია დაპირისპირება, თუმცა შიდა დაპირისპირებები ამ მხრივ იყო და აქედან გამომდინარე, რადგან იყო ეს არაორგანიზებულობა, დაქსახსულობა და არ იყო პრინციპული პოზიცია, რაც და პრინციპული არჩევანის საკითხი, რაც არის დღეს ლოზუნგი ქართული ოცნების, სწორედ აქედან გამომდინარე, ამით ისარგებლა ბუნებრივია ნაციონალურმა მოძრაობამ და ფაქტიურად თუ ნაციონალური მოძრაობა მოიგებს ამ არჩევნებს, საპრეზიდენტო არჩევნებს, ეს იქნება მნიშვნელოვანი დარტყმა ქართული ოცნებისთვის, როცა ისინი საუბრობენ ჩამოშლაზე, ეს არ არის რაღაცა ისე თქვათ ჰაერში ნასროლი სიტყვები. ამას აქვს თავისი საფუძველი. რაზე ჩვენ ძალიან დიდი ხანია უკვე საუბრობთ, რომ რაღაცა არ არსებობს იდეოლოგიური ბაზისი, არ არსებობს პოზიტიური დღის წესრიგი, რის გარშემოც ეს ადამიანები არიან გაერთიანებული, რომ ისინი ეფუძნებიან მხოლოდ და მხოლოდ ნეგაციას, ანუ უარყოფას ნაციონალური მოძრაობის და არა რაღაცა სიახლის, კარგი ქვეყნის შექმნის იდეას. ანუ აქედან გამომდინარე სწორედაც რომ ისარგებლა ამით ნაციონალურ მოძრაობამ და გამოაცხადა ეს საპრეზიდენტო არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც აღნიშნებ, ეგზისტენციალურ ბრძოლად. ცხადია. მოკლედ, საბოლოო ჯამში სანამ სტუმარზე გადავიდოდეთ, მე საკუთარ თავს დავესესხები წინა კვირიდან და ჩემი აზრით ისევ გამიმეორებ იმას, რომ ჩემი აზრით ეს საარჩევნო კამპანია დასრულდა გასულ ოთხშაბათს, როდესაც ერთ-ერთმა ფიგურანტმა ამ არჩევნებისას, რომელიც უდაოდ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ფიგურანტია ამ არჩევნების, თქვათ, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, საბოლოო ჯამში ჩვენ გადაგვიყვანა არა პოლიტიკურ სივრცეში, არა, ანუ უბრალოდ გამოგვიყვანა პოლიტიკური სივრციდან, სოციალური სივრციდან, აი ამ გარემოდან, სადაც ზოგადად პოლიტიკის შესახებ საუბრობენ ხოლმე და გადაგვიყვანა რელიგიურ სივრცეში, როდესაც საბოლოო ჯამში დაუსვა წერტილი, კვინტესენცია იყო ამ საარჩევნო პროცესის, დაუსვა წერტილი და თქვა, რომ უბრალოდ ილუსტრაცია მოახდინა იმის, რომ ზნედაცემულობას არ აქვს საზღვარი, უნდა ეს არ მთავრდება არსად, ყველაფერი შეიძლება, ყველაფერი მოდი ასე უკაცრავად ჟარგონისთვის მოსულა და შესაბამისად უკვე ჩვენ თითქოს იქ გადაწყდა არჩევნების ბედი. ჩემი აზრით, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ აღარ ამ არჩევნებში ისედაც არ ვირჩევდით თითქოს აი ამ თქვათ იდეებს, თქვათ იდეოლოგიას, რაღაც ეკონომიკურ ხედვებს ან რაღაც ასე შემდეგ, მაგრამ უფრო მთელი სიმწვავით გამოჩნდა, რომ მორალური არჩევანის წინაშე ვდგევართ. ანუ რასაც შენ აირჩევ, ეს შენს პირდაპირ შენს მორალზე იქნება დამოკიდებული. და აი ამ სიტყვებით მე მინდა უკვე გადავიდე ჩვენ სტუმარზე, რამდენიმე წამში ჩვენ შემოგვიერთდება ქალბატონი ნაირა გელაშვილი, დარჩი ჩვენთან ერთად, ზუსტად რამდენიმე წამში დავბრუნდებით. საქართველოს მუზეუმმა წმინდა გიორგის დღესასწაული, ხო, გიორგობა იყო გუშინ. ეს არის ურჩხულთან მებრძოლი წმინდანი და ჩვენც მისი ინსპირაციით ვართ დღეს შეკრებილნი აქ, რომ მოვიგერიოთ ჩვენი ნაციონალური ურჩხულის მორიგი შეტევა. ეს ესე იგი გრძელდება უკვე დიდი ხანია, მთელი 6 წელიწადია ჩვენ ვერ მოვიპოვეთ უსაფრთხოების განცდა და დაცულობის განცდა, რომ ისევ არ შემოbrunდება ის სისხლიანი წარსული. ქართული ოცნების უდიდესი შეცდომა თუ არა დადაშაული ის არის, რომ ეს პრობლემა ვერ გადაწყვიტა და ვერ აღადგინა მართლსაჯულება, რომ ჩვენ განუწყვეტლივ არ ვიყოთ ამ სტრესში, ამ დაძაბულობაში და განუწყვეტლივ არ გვებუქრებოდეს ხიფათი, რომ ეს ურჩხული კიდევ ერთხელ დააცხრება თავს ამ თავის დისციდაც დაუძლურებულ სამშობლოს.
ბრუნდებით ეთერში, ჩვენი სტუმარია მწერალი, მთარგმნელი ქალბატონი ნაირა გელაშვილი. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ამ მეტად მნიშვნელოვან საღამოს, რომლის დასრულების შემდეგაც ჩვენ დილით გავიღვიძებთ და წავალთ მივცემთ ხმას პრინციპში. ყოველ შემთხვევაში ჩვენ აქ ვინც ხედავთ, ვაპირებთ არჩევნებზე წასვლას, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც შეიძლება ხვალაც არ მივიდნენ არჩევნებზე, ეს მათი გადასაწყვეტია ცალსახად. შესაბამისად, მე მინდა დავიწყოთ საუბარი ასეთი საკითხით, ქალბატონ ნაირა, რომ ისევ ძალიან რთული არჩევანის წინაშე დავდექით ჩემი აზრით, ისევ ძალიან ასე ვთქვათ, ადამიანად ყოფნის სირთულის წინაშე დავდექით ამ არჩევნებში. მე ასე მეჩვენება ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მაინც მე მინდა თქვენ გითხოთ, რომ თქვენ როგორ აფასებთ, რა არჩევანის გაკეთება გვიწევს დღეს, აი ამ პერიოდის გასვლის შემდეგ, როდესაც თქვათ 2012 წელს გავაკეთეთ არჩევანი და დღეს ისევ რაღაც თქვათ 6 წლის შემდეგ ისევ დადგა ის მომენტი, რომ აი ამ ორ პოლის შორის ვირჩევთ და არის თუ არა ეს საერთოდ ასე შეიძლება თუ არა დავინახოთ, რომ ეს ორი პოლისია, მაგრამ ეს სხვა მოცემულობასთან ხო არ გვაქვს საქმე. გმადლობთ მოწვევისათვის. ხა იცით რა პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე და აი ამ დარგებზე უფრო მნიშვნელოვანი რა ყოველთვის არის ის, რაც არის ადამიანისათვის ძირეული, რაც ფუნდამენტურია. ეს გახლავთ სწორედ მისი უნარის, სიკეთისა და ბოროტების გარჩევის. ეს არის რა თქმა უნდა მისი ზნეობრივი საყრდენები და ზნეობრივი ღირებულებები. დღეს ჩემთვის ყველაზე მთავარი რა არის, იცით? ყველაზე მთავარი არის ის, რაც სწორედ მარადიულ ღირებულებასთან არის ბმაში და რაც მასთან არის დაკავშირებული. ეს არის ადამიანის სულიერი შედგენილობა და ეს არის მისი ეთიკა, ეთიკური წარმოდგენები. ჩემთვის ახლა აქ ყველაფერზე რა არის მნიშვნელოვანი. დაუშვათ პირველ ტურში დიდი ნაწილი ხალხის ნამდვილად მოტყუდა და დაიჯერა, რომ ბატონი გრიგოლ ვაშაძე არის რაღაცა მესამე ძალა, თითქოს ესე იგი ახალი რაღაც გაერთიანებული ოპოზიციის ასე ვთქვათ ლიდერი და ეს არ არის არც ნაციონალური მოძრაობა ბოლომდე და ქართული ოცნება თავისთავად არა და ძალიან ბევრ და ამიტომ მისცა ხმა, ესე იგი ბევრმა მე მითხრა თვითონ რატომ მისცა ხმა სოფელშიც და ქალაქშიც და როგორც ჩანს ეს ფაქტორი ნამდვილად არსებობდა. ეხლა რატომ არის ეს მეორე ტური მნიშვნელოვანი, რომ დღეს უკვე მაგას ვერავინ ვერ იტყვის უკვე, რომ იცით რა, არ ვიცით ეს გონია რომ რაღაც ახალი ძალა, გონია რომ აი რაღაცა გაერთიანებული ოპოზიცია და ასე შემდეგ. ეხლა უკვე აღმოჩნდა თავარი ტყუილი, რომ ეს ადამიანი მოვიდა საერთოდ ტყუილით, იმით რომ მოიგონა რაღაც ეს გაერთიანებული ოპოზიცია, რომელიც რეალურად ის შემადგენელი ერთეულები არც არსებობენ როგორც პოლიტიკური პარტიები, ეს თქვენ ჩემზე კარგად იცით. და რომ ეხა გავიგეთ უკვე და ყველას ჩვენთვის რა თქმა უნდა ისედაც იმთავითო ცხადი იყო რომ ეს იყო ერთადერთი მისით გამოგზავნილი ადამიანი რომ ესე იგი შეიწყალოს მიშა სააკაშვილი, ჩამოიყვანოს ეს ადამიანი, მასთან ერთად სისხლის სამართლის დამნაშავეები, ყველანი ვინც გაქცეულები არიან, გამოუშვას ციხიდან თუ შესძლებს, აგრეთვე სხვა ჯალათები, სისხლის სამართლის დამნაშავეები, მწამებლები, ადამიანთა ღირსების ამყრელები და ასე შემდეგ. ეხლა მე ასე ვხედავ, ჩემს გარშემო ყველა ამას ხედავს, რომ სხვა მისია რა უნდა გქონდეს, ერთადერთი შეწყალების უფლება აქვს, დანარჩენი თითქმის არაფერი ისეთი უფლება, რომ რაღაცნაირად ზეგავლენა მოახდინოს ან ეკონომიკაზე, ან პოლიტიკაზე, ან საერთოდ რამეზე, ეს არის სულ ყველაფერი ტყუილი მისი დაპირებები, ხო, რანაირად, რა მექანიზმებით ანხელფასი უნდა პენსია გაზარდოს, ან ეს სულ ყველაფერი არის ტყუილი. ხალხი ამაზე წამოიგო, მაგრამ ეხლა უკვე მეორე ტურში ვერავინ ვეღარ იტყვის, რომ შემეშალა, ან და მეშლება. მეორე ტურში ვინც აძლევს ხმას გრიგოლ ვაშაძეს, ის აძლევს ხმას ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა ნაციონალურ მოძრაობას აძლევს ხმას კი ბატონო და რა არის ნაციონალური მოძრაობა? აი ესე იგი ჩვენ ახლა აქსიომების მტკიცებას ვერ დავიწყებთ, ხო? რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ საზოგადოება, რომ აქსიომა იმიტომ არის, რომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს ასეა. ესე იგი კაცის კლა შეიძლება ასეთ დონეზე დავიდეთ საზოგადოება, რომ ამაზე დავიწყოთ, ესე იგი ლაპარაკი და დისკუსია, რაზე ვკამათობთ საერთოდ ნაციონალებთან და მათ მომხრეებთან, რომ ჩვენ ვკამათობთ 10 მცნების ისტორიაზე, რომ კაცის კლა არ შეიძლება.
რომ არ შეიძლება ადამიანის შეურაცხყოფა, მისი ღირსების აყრა, გაუპატიურება, დამცირება, მით უმეტეს მასობრივი სახით და მით უმეტეს როცა ამას შემთხვევითი ხასიათი კი არ აქვს და ცალკეული გამოვლინებების ხასიათი კი არ აქვს, როდესაც ეს არის უკვე მეთოდი, მეთოდოლოგია, სისტემა მართვის. ეს არის ქვეყნის მართვის მეთოდი. მაშასადამე ჩვენ გვაქვს საქმე ბოლშევიზმთან, ნეობოლშევიზმთან, ну, გინდათ ფაშიზმი დავარქვათ, ეხლა მაინც უფრო ევროპული ანტურაჟი და ევროპული ინგლისურად ლაპარაკი და ასე შემდეგ ეს დემოკრატიული ფასადი და რაღაცა თითქოს უფრო გამოიხმობს ამ სიტყვას ფაშიზმი. საკითხი დღეს ასე დგას. აი ეს ინგლისურად მოლაპარაკე და სინამდვილეში აღმოსავლური დესპოტია, აი ამ დემოკრატიული ფასადის უკან რომლის უკანა მხარე ამოვსებულია სისხლით და გვამებით, აი ეს არის. ამას ესე იგი ახლა რა შეიძლება ამას დავუკვირდეთ? არ იყო ასე, რიცხვი არ არის, ფილმი არ არის, დოკუმენტი არ არის თუ რა. მაშასადამე ადამიანი ამას უჭერს მხარს. ესე იგი საქართველოში მხარს უჭერს ფაშიზმს. ანუ რეალურად თქვენ ამბობთ, რომ თუ ადამიანი ახლა მეორე ტურში აკეთებს არჩევანს ისევ თქვათ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის სასარგებლოდ, ის უკვე გააზრებულად, გაცნობიერებულად მიდის ამ არჩევანზე და ეს აღარ არის თქვათ პირველი ტურის შემთხვევა, როდესაც თქვათ იყო რაღაც დაბნეულობა იყო, ან ბევრმა ვერ გაიგო, ბევრმა დაუჯერა ამ ადამიანს. ეხლა როდესაც უკვე ითქვა და გაირკვა, რომ ამ ადამიანს პრეზიდენტს არანაირი ბერკეტები არ აქვს სინამდვილეზე რადიკალური ზემოქმედება მოახდინოს, რაიმე შეცვალოს, აქვს ერთადერთი უფლება შეიწყალოს, აი რეალური უფლება, რითაც მართლა შეიძლება სინამდვილეზე იმოქმედოს. შეწყალებით გააჩნია ვის შეიწყალება. ხო მართალია. ერთის მხრივ წარმოუდგენელია, რომ ადამიანმა, როგორც თქვენ აღწერეთ და დაახასიათეთ, გარკვეული პოლიტიკური ძალა, პარტია თუ ადამიანები, ამათ შეგნებულად ესე დაუჭიროს მხარი. ესე იგი, საქმე გვაქვს სხვა რაღაც მოცემულობაში, იმაში, რომ ეს არ არის გვაქვს ეგრეთ წოდებული რამდენიმე ნარატივი, ეს არ არის ფართედ და საკმარის დონეზე გაზიარებული ეს ამბავი, ის დახასიათება. რას თქვით და შესაბამისად ადამიანები არ ვიცი სხვადასხვა მოტივების გამო, იმის გამო რომ ან ის ადამიანი უფრო ენერგიული ადამიანი ენატრებად, ან რაღაცა არ მოწონთ დღევანდელ ხელისუფლებაში, მაგრამ ესეთი ადამიანი აღმოჩნდა 600,000 პირველ ტურში და მანამდეც ეს არ იყო ნულოვანი მაჩვენებლის მქონე პარტია, იღებდა 27%-ს აი ამ 6 წლის განმავლობაში სტაბილურად. ამ ხალხმა დაუჭირა ამას მხარი და ხომ არ გვაძლევს ეს საშუალებას, მე მუდმივად ამ კითხვას ვსვამ, რომ ჩვენ რაღაცნაირად დავანებოთ თავი მუდმივად აი ამ მოჯადოებულ წრეში ყოფნა, სადაც ორი მხარე ერთმანეთს გაუთავებლად ებრძვის ფუნდამენტურ დონეზე. იმიტომ რომ იმ ქვეყნებში სადაც აი ამ ტიპის იმ დახასიათების მქონე პარტია არსებობდა, შემდეგ ხდებოდა ამ პარტიის აკრძალვა, როგორც აიკრძალა ფაშისტური პარტია. რაღაც ქვეყნებში კომუნისტური პარტიაც აიკრძალა, ხო? ესე იგი, ჩვენ იმ საკითხის წინაშე ვდგავართ, რომელიც ეთყობა ვიდრე კაცობრიობა იარსებებს ეს მოვლენაც და იარსებებს ეს პრობლემაც. რატომ არის, რომ ადამიანი, რომელიც ყველა სხვა საკითხში დაუშვათ ნორმალურია, კეთილიც არის, გულკეთილიც არის, მაგრამ ხარს უჭერს სისხლიან დიქტატორს. ხო? ეს საკითხი მთელი სიმწვავით დადგა გერმანული ფაშიზმის დროს. მთელი სიმწვავით, როდესაც უკვე ამაზე დაიწყეს ფიქრი და აზროვნება, დაიწყო ფროიდმა, აინშტაინს, ყველაფერი ჩაერთო, წერილი მისწერა, გამაგებინეთ რა ხდება ფროიდს, რასთან გვაქვს საქმე 33 წელს, როდესაც რომ ეხლა რამდენი პროცენტი იყო გერმანელი ხალხის? ძალიან დიდი, კატასტროფულად დიდი პროცენტი, ყველაზე უფრო მოწესრიგებული, ყველაზე უფრო კულტურული. ერთ-ერთი ყველაზე უფრო განათლებული, ხო, და ამაღლებული იდეალების მქონე ერი, უდიდესი პოეზიით, აზროვნებით, ფილოსოფიით, მუსიკით და ასე შემდეგ, ხო? აი ეს პრობლემა დადგა, როგორ არის, რომ ამ ადამიანს, ესე იგი, ყველაფერი დანარჩენი ესმის, მაგრამ აი ისი რა, ხო, ნებისმიერ საკითხზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მოგწონს ეს ფილმი, რაღაცა სოფლის მეურნეობა, რაღაცა ადამიანი და უცბად ეს ადამიანი ირჩევს სისხლიან დიქტატორს. ეხლა ფროიდი რა თქმა უნდა რა პასუხს გასცემდა გასაგებია უკვე წინასწარ, მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ თლად ამოწურულია ამით პრობლემა. ნუ ფროიდმა უთხრა, იმიტომ ვერ ვხსნით, რომ ეს არ არის რაციონალური სფერო. ამიტომ ამას რაციონალურ ახსნას თქვენ ვერ მოუძებნით, ეს მოდის ქვეცნობიერიდან. ქვეცნობიერი ფროიდისთვის იცით რაც არის, ხომ? ესე იგი ტრამვების საუფლო და ბავშვობიდან მომდინარე ტრამვების საუფლო, რომელიც მერე წარმოგანდევნილი, ანუ ჩვენი კომპლექსები და ასე შემდეგ. როდესაც მე ამ კუთხით დავაკვირდი იმ ადამიანებს, ვინ აძლევდა ხმას დაუშვათ, აი ასეთი ტიპის დიქტატორს და რაღაცა ავტორიტარულ მმართველს.
ნუ რაღაცები ძალიან მენიშნა მე რაღაცები და არის კიდევ ერთი რაღაც მომენტი მეორე ადამიანი ძალიან გამწარებულია ცხოვრებისაგან და ჩვენთანაც ნუ რაღაც უამრავ დარტყმას იღებს ცხოვრებისაგან არის მშიერი არის დაუშვათ ბუნებისაგან დაჩაგრული აი ბავშვი ყავს დაუშვათ ავად და ეს ხო იცით ადამიანი როგორია შეიძლება ცნობიერად და გარეგნულად არ გამოხატავდეს თავის გამწარებას მაგრამ ეს გამწარება უგროვდება და იღებს ფარული აგრესიის ხასიათს აი ეს ფარული აგრესია ყველა ჩვენთაგანში არის მაგრამ ადამიანები მას ასე თუ ისე ებრძვიან გესმით ებრძვიან იმიტომ რომ იდეალი აქვთ იმიტომ რომ იციან რა არის კარგი და რა არის ადამიანის აზრი მისი დედამიწაზე არსებობის აზრი არის თუ ჩვენ აღზრდილი ვართ ახლა რაღაც ვიცით რელიგიიდან პოეზიიდან ხომ აი ყველა იმ დარგიდან რომელიც ჩვენ სულს აამაღლებს და მაღალ იდეალებს გვიხვას ვიცით რომ გვისახავს ვიცით რომ იმიტომ ვართ რომ დავძლიოთ ჩვენი ნაკლოვანებები აი ეს არის ჩვენი მიზანი დემოკრატიის მართლობის ფორმა არ ითვალისწინებს იმას რომ ჩვენ მიცემული ხმების სიღრმისეულ ანალიზში შევიდეთ რომ ამა თუ იმ პირმა რა მოტივით მისცა ხმა ამა თუ იმ მაგრამ შეგაწყვეტინებთ ერთი წუთით ეხლა მე რაზეც ვლაპარაკობ იცით ეს რა არის ეს არის წერლისთვის რა არის მთავარი ჩემთვის არ არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი გავიგე მაგრამ სხვა რაღაც ხოგან მიყავს მეკითხვა ჩვენ ისტორიიდან გვაქვს მაგალითი იმისი რა მოხდა იგივე ფაშისტურ გერმანიაში დამარცხდა ეს ფაშიზმი ომში დამარცხდა და შემდეგ გარკვეული პროგრამა განხორციელდა ჩვენ გუშინ საუბრობდით ამასთან დაკავშირებით ამ დენაციფიკაციის ხო ჩვენ ნახეთ იქ როგორ მოხდა როგორ შეიცვალა და გავიდა ამის შემდეგ 70 წელი და ვხედავთ ახლა ეს გერმანელიერი დღეს რანაირია საქართველოში რომელიც 2012 წელს აი ეს რაღაც ძალა დამარცხდა არჩევნებში შემდეგ გავიდა 6 წელი თქვენი აზრით რა უნდა მოხდეს? აი რა პროცესი უნდა წავიდეს იმისკენ, რომ ის თუნდაც ის შიშები, ის პიროვნული ფაქტორები, რაც ახლა აღწერეთ, ეს რაღაცნაირად დაიძლიოს. მუდმივად ამ ფორმაში ყოველდღე ვიცხოვროთ, ხო? ანუ თუ რაღაც პროცესი უნდა წავიდეს, რა პროცესია და ან ეს პროცესი ვინ უნდა უზრუნველყოს ამ პროცესის წარმართვა? აი ჯერ ესე იგი იმას დავამთავრებ რომ ფარული აგრესია როცა გროვდება ის შეიძლება ძალიან კეთილი ადამიანია მაგრამ აი ეს დიქტატორი დაუშვათ ანუ ის მართველი დაუნდობელი და სასტიკი რაღაცნაირად რომელიც სხვას სჯის ხალხზე იყრის ჯავს და რაღაცნაირად მის სურვილს პასუხობს ეს ცნობილია ჩემი აზრი არ არის რაც შეეხება იცით აი ამ გერმანიის მაგალითს როგორ მე ხშირად ვსვამ ხოლმე კითხოს როგორ ფიქრობ ნიურნბერგის პროცესი რომ არ ყოფილიყო მენტალურად დამთავრდებოდა ფაშიზმი არ დამთავრდებოდა ნიურნბერგის პროცესმა ამას დაუსვა სწორედ წერტილი იმ თვალსაზრისით კიდევ რამდენად ჩვენ ხო ვიცით რომ ნეონაცისტური მოძრაობებია და რაღაცა დაამტკიცებენ რომ სულაც არ იყო ისე საქმე და ჰიტლერს აბრალებენ და აჭარბებენ და რაღაცა მიუხედავად ნიურნბერგის პროცესისა ამას როგორი რეციდივები აქვს საზოგადოებაში ხომ წარმოიდგენთ ეხლა წარმოიდგინეთ როცა არ არსებობს არაფერი რაც ნიურნბერგის პროცესს შეესაბამება არაფერი ჩვენს ცხოვრებაში იქ ეს დამთავრდება არ დამთავრდება ამაშია საქმე რომ სახელმწიფოს თუ უნდა რომ ის აშენდეს და რაღაც ახალი შეიქმნას სახელმწიფო იწყებს მწარე სიმართლით ჯერ ერთი რაც მოხდა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში იგივე გერმანიაში როდესაც გაიხსნა დოსიეები და ჯერ აქედან ჯერ ეს პრობლემა ვთქვათ ხო და როგორ მუშაობდა იქაური სტაზი და იქაური უშიშროება როგორ ადამიანები ერთმანეთს როგორ აბეზღებდნენ კარგი ჯერ აი ესეც კათარზისი ესე იგი მართლა გინდა რომ ახალი დაიწყო მართლა გინდა რომ განახლდეს საზოგადოება და ამიტომ არის რომ აღმოსავლეთ ევროპაში სწორედ ასე დაიწყეს ახალი ცხოვრების აშენება ანუ ლუსტრაციის კანონით ანუ დოსიების გახსნით ხო ეს არის მწარე სიმართლე განაჩენი აუცილებელია აბა რა დააშავა იმდენმა მსხვერპლა რომელსაც კომაგი აღარ რჩება ამ ქვეყანაში ეხლა იგივე ჩვენ იმას და იგივე ახლა ამ ნიურნბერგის პროცესი იყო და აი რას საინტერესო მომენტი არის რომ აუცილებელია მართლმსაჯულება. რა თქმა უნდა, ესე იგი მართლმსაჯულება ვერ შეენაცვლება ვერც პირად პატიებას, მე შემიძლია ვაპატიო ჩემს ჯალათს, მაგრამ სხვის ჯალათს ვერ ვაპატიებ. და ასე შემდეგ, მართლმსაჯულების აღსრულების გარეშე ჩვენ მუდმივად გვექნება კრიმინალური ქვეყანა. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ავაღვასრულებთ მართლმსაჯულება და მოვიგონეთ ეს კოაბიტაცია, რომელიც ჩემის აზრით ყველა ეთიკურ წარმოდგენას არ ღვევს, რაც საუკუნეების მანძილზე გამოიმუშავა კაცობრიობის
მოსახლეობამ, რომ ესე იგი ვითანამშრომლოთ, მოგვიწოდა ხელისუფლება ვითანამშრომლოთ, ესე იგი მას მკვლელებთან, წამებლებთან, მათ მფარველებთან, მაშინ როცა ჩვენ ვაჟა-შაველა გვეუბნება, ბილდს არ შევეკური ზავითა, მაშინ როცა სახარება გვეუბნება, არ ნუ შეეზიარებით ბნელის უნაყოფო საქმეებს, არამედ ამხილეთ, გვეუბნება ყოველფეხის ნაბიჯზე, გამოეყავით, არ გქონდეთ ურთიერთობა, გამოეყავით. აი სახარების ერთ-ერთი ლაიტმოტივია, განსაკუთრებით პავლეს წერილებში, გამოეყავით იმას, ვინც არის უწესო, უღმერთო, ესე იგი ზნედაცემული, რატო ვერ გაუძლებთ თქვენ თვითონ სუსტები ხართ და ახლა არ არის სრულყოფილი, რა თქმა უნდა. მე ისევ კოჰაბიტაციას ვუბრუნდებით და ვინა მათ ვინც კოაბიტაციაში შევიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში. არა, ხო და იმას ვამბობ, ეხლა მოარღვია მთელი ეთიკური საფუძვლები, მოარღვია მართლმსაჯულების საფუძვლები და რაზე ავაშენოთ ეს სახელმწიფო? გამოდის, რომ ვისაც ვერ იჭერ, არ იჭერ, ესე იგი არ მიგიწოდება ხელი განახორციელოს სამართალი სააკაშვილზე, კეზერაშვილზე, დანარჩენებზე, ვინც არიან ეხლა გესმით, ფარველები ვინც იყვნენ, ის ძირითადი ჯალათები და ის მწამებლები მაინც დასაჯე, კაცო, როგორ შეიძლება ესე, როგორ ვიცხოვროთ ერთად, რაზე დავაფუძნოთ ჩვენი ერთად ყოფნა? ხო? ეს მართლმსაჯულება არ ახსოვდა, სულ იქნება შერჩევითი სამართალი. ესე იგი, ვიზედაც ხელი მიგიწოდება იმას დასჯი, ვიზედაც არ მიგიწოდება ხელი იმას არ დასჯი და ასე ვიქნებით სულ. ახლა ეს თუ ხელი არ მიგიწოდება, როგორ უნდა დასაჯო? აი, ეს არის დილემა, ხო? იცით რა, რატომ არ მიგიწოდება ხელი? ჯერათ ეგა? აი მე არ მჯერა მაგალითად რომ ქართულ ოცნებას არ შეეძლო ეს გაეკეთებინა. მე ვფიქრობ რომ ჩემთვისაც მისაღებია ის ვერსია რომ ქართულ ოცნებას თავზე მოახვიეს, არ გამორიცხა რომ ეს სწორედ რესპუბლიკური პარტია იყო ან რაღაცა ესეთი ძალა და უთხრეს, ან შეიძლება ვიღაცა დასავლეთიდან ვიღაც გადარეულმა პოლიტიკოსმა თუ სენატორმა თუ ვიღაცამ უთხრა რომ იცით რა ჩვენ არ მოგვეწონება თუ თქვენ დაასჯით სააკაშვილს ამას და ამას. ხო შეიძლება ასეთი რამე გითხრან. როდესაც იმ პერიოდში 90% ხალხის შენს მხარეზეა. შენ ახარ ხალხის ხელისუფლება იმ წუთში და უზარმაზარი ძალა გაქვს, უზარმაზარი. ვისთვის ახარ, კაცო, რა შუაშია სხვაგან, გარედან ვინ რას გეტყვის? აი სად დაკარგა ხალხი ქართულმა ოცნებამ. იქედან დაიწყო სწორედ ხალხის დაკარგვა. და არა მხოლოდ მაგიტომ. არა მხოლოდ მაგით, თქვენ იცით რომ ფაქტიურად ეს კონცეფცია, სოფმხედველობა იგივე არის რაც ნაციონალების. ეს არ არის რა თქმა უნდა მეტოლობის ნიშანს არასოდეს არ დავსავ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, იმიტომ რომ ესენი არ გივარდებიან სახში, ხალხს არ ხრეტენ ქუჩაში, არ არის მოძალადე ხელისუფლება, ამით გარკვეული სიმშვიდე შეიქმნა, რა თქმა უნდა, რომ ადამიანები მშვიდად მუშაობენ, მადლობლები არიან ამისთვის, მაგრამ არსებობს კიდევ გახანგრძლივებული და ისეთი შედარებით მშვიდობიანი ტერორი, თუ შენ ასეთი ტოტალურ მუშავრობას ვერაფერს ვერ უშვები და არაფერს არ უშვები. და კონცეფცია სოფხედელობა დარჩა იგივე ნეოლიბერალურ, კაპიტალისტური, აბსოლუტურად არამზრუნველი ხალხზე და ადამიანის ბედზე, ესე იგი რა კონცეფცია, გეხოცებით მითხარეთ ვინმე, რა არის განვითარების კონცეფცია, ეკონომიკური კონცეფცია ქართული ოცნების თუ გაუგია ვინმეს, როგორც ის ვერ გავიგეთ და არის ორი პოსტულატი. ორი ისა ტურიზმი და უცხო ინვესტიციები. აი რას წამოთ ქალბატონო, ეს ძალიან საინტერესოა, სხვა შორისოც ახსენეთ ეს ნეოლიბერალური კაპიტალიზმი. აი დიდი სოციოლოგი, ევროპელი სოციოლოგი ზიგმუნდ ბაუმანი წერდა ამ შესახებ, რომ რა არის განსხვავება ნეოლიბერალი პოლიტიკოსებს და მაგალითად მოდერნული პერიოდის პოლიტიკოსებს შორის, რომ ნეოლიბერალი პოლიტიკოსების მენტალობა არის პლანქტონური. ისინი უბრალოდ რაღაც ერთ წრეში არიან, იქეთ რაღაც დინებას თავისთავად მიხვდებიან. მოდერნული პოლიტიკოსები თვითონ იყვნენ ცვლილებების მატარებლები და ცვლილებების ინჟინერები. და ეს იდეა ახალია, უზარმაზარი ენთუზიაზმი ახლდა მაშინ ამ იდეას მენა იმისა, რომ ეს ყველაზე სამართლია. ზუსტად. მაგრამ აქ ერთი რაღაც მაინტერესებს, თქვენ აი შეფასების განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევთ წარსული შეფასების იდეას. ხო და საინტერესო დახსენეთ, ხო რომ შეიძლება სააკაშვილის შეფასება ვიღაცის ინტერესში იყოს. სხვა შორის ევროპაში ძალიან სიმპტომატურია, რომ მაგალითად ესპანეთში დღემდე პრობლემაა, რომ ზუსტად და სწორად და სიღრმისეულად, აკურატულად ვერ ფასდება ფრანკოს რეჟიმი. რატომღაც, როდესაც მეხსიერების პოლიტიკაზეა ლაპარაკი, მემარჯვენე დიქტატორებს უფრო წყალობენ. ამ ხრივ, ასე ვთქვათ, ისინი თითქოს უფრო ნაკლებად მწვალებლებად არიან გამოყვანილები.
ამ ვითარებაში ესპანეთში მაგალითად ძალიან დიდი როლი შეასრულა მეხსიერების პოლიტიკაში ინსტიტუციონალურ ფაქტორმა, აი პედაგოგიურმა სტრუქტურებმა, უნივერსიტეტებმა, კულტურულმა სტრუქტურებმა დაიწყეს ამაზე საუბარი. აი გრამშიანული ენით რო ვთქვათ, ორგანული ინტელექტუალები, რომლებიც გავიდნენ ხალხში და უხსნიდნენ რასთან ჰქონდა ასე ვთქვათ საქმე. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ როლს საქართველოში, ამ კულტურული ინსტიტუციების და ინტელექტუალების როლს? ან არის ამის რესურსი? მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი თქვენ ხართ ამ ზუსტად აიმის როდესაც ინტელექტუალი საუბრობს ღიად ადამიანის უხსნის თუ რასთან ჰქონდა საქმე. მაგრამ რამდენად შეიძლება ეს პროცესი გახდეს ასე ვთქვათ ფართო? ჯერ ერთი ეს პროცესი ჩვენთან არ განხორციელდა, არც ინტელექტუალების დონეზე ვთქვათ, ასე თითოეულა გამონაკლისის გარდა. მწერლები მაგალითად აბსოლუტურად არა, ძალიან ლოიალური ურთიერთობა ჰქონდა უმეტესობას თუ ძალიან კარგი არა იმ რეჟიმთან. ხო და ვინ უნდა განახორციელოს ერთი ინსტიტუციები დასუსტებული ჩვენთან, ხო ესე იგი ეს მეცნიერება გაუბედურებული. აბა სად არის ის ძალა? ის ძალა სად არის? ეს იქნება რა თქმა უნდა გამონაკლისის სახე ექნება ამას. აი ახლა მე ჩემი რომანი დამწერე, ესე იგი 800 გვერდიანი გვერდამდე ლამის რომანი მეუძღენი, აი მაგ ვარდების რევოლუციის შედეგად მოსული ხელისუფლების ყველა მსხვერპლ ბუნების ჩათვლით, მდინარისა და მთის ჩათვლით, ყველაფერს. რაც მე თვითონ ნახე, რაც მე თვითონ განვიცადე, რაც მე თვითონ მომიყვენ. მე სამი ახალგაზრდა ისეთ რამეს მომიყვან, სხვადასხვა დროს მოვიდნენ ჩემთან, მათი ციხეში გამოვლილი ხალხი, რომელსაც მე ხმამაღლა ვერ ვამბობ, ისინი უბრალოდ ვიღაცისთვის უნდა ეთქვათ, იმიტომ რომ თვითმკვლელობამდე იყვნენ მისული იმ გადატანილი დამცირების გამო. საშინელებები, მე არასოდეს ამ ხალხს ვერასოდეს ვერ ვაპატიებ მაგას. მე ყოველთვის და ჩვენ ყოველთვის ვრჩებით დამცირებულთა და შეურაცხყოფელთა გვერდით, ჩვენ ვრჩებით გარდაცვლილების ნაწამების გვერდით, იმ მოამრავი სახელიც არ დარჩა ბევრის. ისა მათ გვერდით ვრჩებით, ჩვენ ეს არის ჩვენი პოზიცია და რაც შეეხება იმას თუ როგორ უნდა მოხდეს ეს ვერ გეტყვით, კიდეც რო განხორციელდეს ეს კულტურული ელიტების დონეზე და ჩვენ ვიაროთ ხალხში აუხსნათ გამოვიდეთ ტელევიზიებით, რათა არ მოხდეს დავიწყება, სწორედაც რომ არ მოხდეს დავიწყება. როდესაც ესეც მაგათი ის არის ასე ვთქვათ აზრის დანერგვა, რომ როდემდე უნდა ვილაპარაკოთ ეს 9 წელი, როდემდე აი როდემდე სანამდე ცოცხლები ვართ ვილაპარაკებთ. იმიტომ რომ მართსაჯულება არ ახსრულდა. თორე რომ ჩამობრძანდეს ბატონი პრეზიდენტი და წააბრძანდეს სადაც მისი ადგილი ანუ ციხეში და მიყვნენ მას მისი ამალა და მოიხადონ სასჯელი და მერე დაუბრუნდნენ ცხოვრებას, რა თქმა უნდა, არა პოლიტიკას, მაგათ პოლიტიკურ სივრცეში ყოფნის უფლება არ უნდა ქონდეთ. დაუბრუნდნენ ცხოვრებას, მერე არის უკვე დიდი დანაშაული, ადამიანმა თუ მოიხადა სასჯელი, ცხვირწინ უფრიალო თავისი წარსული და არ მისცეს საშუალება დაუბრუნდეს ცხოვრებას და შემოვიდეს საზოგადოებაში. არის პრობლემა უკაცრავად დატონა. როდესაც საუბრობთ აი ამ წარსული შეფასების ნაწილზე და ცალსახა ის რომ მართველი პარტიის ამ შემთხვევაში ქართული ოცნების პასუხისგებლობა საკმაოდ მაღალია იმაში რომ არ მოხდა თქვათ ის არ მოხდა რაც უნდა მომხდარიყო, ხო? მაგრამ როცა საუბრობთ იმაზე რომ აი კულტურულმა ელიტებმა ვერ მოახერხეს ასევე ხელია, მახსენდება მამარდაშვილს აქვს ესეთი ელემენტი, როდესაც ის საუბრობს მოტირალი ქალების ინსტიტუტზე. დასავლეთში, როდესაც ჭირის უფალი იქ ხოლმე მოტირალ ქალებს იმისთვის, რომ ტკივილი არ შენელდეს, ტკივილი გახანგრძლივდეს, მანამ სანამ მიცვალებული სახლშია. და ეს იმიტომ რომ ხანგრძლივი პროცესია ხოლმე დასავლეთში ეს მომენტი და ეს დაქირავებული ადამიანები უზრუნველყოფენ რომ ჭირის უფალს ტკივილი დიდხანს გაყვეს. და მე მგონია რომ ზორეთ აი ამ საზოგადოებამ, აი ამ კულტურულმა ელიტამ ვერ შეასრულა მოტირალი ქალების ფუნქცია ამ საზოგადოებაში, რომელსაც ეს ტკივილი უნდა გაეხანგრძლივებინა და არ უნდა მიეცა ჭირის უფლისთვის საშუალება, რომ მას არ ემოქმედა ამ შემთხვევაში. ანუ გაეშვა ხელიდან ის შესაძლებლობა, რომელიც არ უნდა გაეშვა. იცით რა, მაგას ჯერ ერთი გეტყვით, რომ რილკეს აზრია, სხვათა შორის ძალიან არაჩვეულებრივ რექვიემში აქვს ერთში ნათქვამი ასეთი რამ, რომ და მაინც მოტირალი ქალების გულდი ხომ არ მოვიწვიოთ. ასე სვავს კითხავს და მე გრძელდება აზრი, აქეთ ჩვეულებანო, არ გაგვაჩნია ჩვენ საკმაოდაც წესები მიდის ყოველი და სიტყვებით უფასურდება. ხედავთ რა, სიტყვებით გაუფასურება სულ ყველაფრის. რაცესაც თქვენ ბრძანეთ, იცი, არა თუ კულტურულმა ელიტამ ეს
ვერ შეასრულა ეს როლი და არ შეუძლია მე მგონი შეასრულოს როგორც ჩვენ ხედავთ დღეს. პირიქით, როდესაც ჩვენ მე მართლა მიმაჩნია რომ ქართულმა ოცნებამ კოჰაბიტაციით სამარე გაითხარა, თვითონაც ჩავარდა და ჩვენთან ჩაგვიყვანა და ამის შედეგს ვიმკით ახლა. რაც მე არ მინდა ვერ ვპატიობ ქართულ ოცნებას, მინდა გითხრათ რომ არა მარტო ნაციონალური რეჟიმის ოპოზიცია ვიყავი, ქართული ოცნების ოპოზიციაც ვარ. თუმცა ძალიან კეთილით მსურველი და არავის არ უსურვებ ბოროტებას, არც იმას არ უსურვებ როგორც ადამიანებს, ეს გასაგებია. მაგრამ ვარ ძალიან რადიკალური ოპოზიცია და მთელი 6 წელიწადი ძალიან ბევრი წერილი მაქვს დაწერილი და გამოსული 14 წელს 15 წელს დავწერე ეს კოჰაბიტაცია დღეს არის ჩვენი ბედისწერის სახელწოდება. კოჰაბიტაცია არის დღეს ქართული ბედისწერის სახელი. აი იმას ვიმკვით დღეს ჩვენ ყველანი. მაგრამ რაც შეეხება კულტურული ელიტების როლს, ცალკეული ადამიანების შემოქმედებით და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლების, რომელსაც მეტი პასუხისმგებლობა უნდა ქონდეს, არათუ არ შეასრულეს, კოჰაბიტაცია თვითონ მათაც განახორციელეს. არ განახორციელეს და რითი განახორციელეს, იცით? აი თუნდაც რუსთავი ორში მისვლით. იცი რა, თუ გაქვს პრინციპი, რუსთავი არის იგივე ნაციონალური მოძრაობა. მისი პროპაგანდისტული მანქანა, ესე იგი გამმართლებელი წამების, ცინიზმის, დაცინვის, ყველაფერი უბედურების სათავე ბუდე და დამღუპველი მართლა ჩვენი ქვეყნის. ხო? და მე ერთხელ ასეთი რამ დავწერე. უკაცრავად, აი ძალიან უნდა ჩაგირთო. ძალიან საინტერესოა ეგ მომენტი, იმიტომ რომ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც არ გაემიჯნენ რუსთავი, რომლებიც გაემიჯნენ საზოგადოებრივ მაუწყებელს. ძალიან საინტერესოა. ხო, აი გაემიჯნენ საზოგადოებრივ მაუწყებელს. ვითომ იყვნენ, აი იმდენად სამარცხონო გახდა უკვე ეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ეხა მეცნიერი და პოეტი ხმამაღლა ვერ იტყვის, ახლა სიმპათია მაქვს იმის მიმართო, ხო? ხო და ესე იგი, იქ მიდონე, მე მაშინ დავწერე, აი კოჰაბიტაციას, რასაც მე პირადად არ ვპატიობ ქართულ ოცნებას და კიდევ უფრო არ ვპატიობ სწორედ ამ კულტურული ელიტების წარმომადგენლებს. მე ვთქვი, დღეს მეთქი ღირსების განცდა საქართველოში იმასა აქვს შენარჩუნებული, ვისაც არ სჭირდება ახსნა თუ რატომ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა ნანუკას შოუში მაგალითად. აი ნანუკას შოუ როგორც კრებითი სახე, ყვითელი, ყალბი გადაცემებისა და ასე ვთქვათ გზავნილების. სიტყვაზე თორე ყველა შოუ ასეთია მათი. ხო და ესე იგი სადაც იგივე ვანოს შოუა, რომელიც ამდენი ხანი ანეკდოტის დონეს ვერ გაცდა, ხო უნდა იყოს რაღაც სოციალური სატირა, პოლიტიკური სატირა. არა, ეს არის ანეკდოტის დონე, რომელიც ყველა აი დაუკვირდით მისი არსებობის მანძილზე, ყველა საკაცობრიო იდეალი, რაც შეიძლება ქონდეს ადამიანს, რაღაცა წმინდა წარმოდგენა, ეროვნული იდეალი, რაღაც სიწმინდე, რაღაც ჩვენი ტკივილი, რაღაც ჩვენი საკუთარი საყვარელი რამ. ყველაფერი დაცინულია, ყველაფერი გასწორებულია მიწასთან და ეს გაცილებით უფრო საშიშია აი ამ ცინიზმის და დამცინაობის დამკვიდრება კიდევ, ვიდრე ფიზიკური, ასე ვთქვათ, ძალადობა, რომელსაც თავის სახელი აქვს, ხედავ და ასე შემდეგ. და ცინიზმი, თქვენ იცით, რომ ეს არის სწორედ ნეოლიბერალურ კაპიტალისტური ელიტების ენა და ყველაფერზე მეტად მაგის ეშინი ადამიანს დაცინვის. ისინი ნახეთ Facebook-ზე რა ხდება, ნახეთ სოციალურ ქსელებში რა ხდება, როგორ არის ამოქმედებული დაცინვის მანქანა. დიახ, აი ესეთი არის ეს კოჰაბიტაცია. ჩვენ შეგაწყვეტილი წევენ კითხვა. პრინციპში ამ საკითხზე მინდოდა საუბარი, ოღონდ უფრო არა მხოლოდ სამოქალაქო ელიტებზე, არამედ ზოგადად მწერლების როლზე ამ პროცესში, იმიტომ რომ ნებისმიერ კრიზისულ ვითარებაში ხშირად მწერლები პოეტები თამაშობენ ძალიან დიდ საზოგადოებრივ როლს. აი თქვენი ფაქტიურად 25 ტომი არის, საიდანაც უკვე დაახლოებით 15 ტომი უკვე გამოსულია, ნაწილს მე უკვე ვიცნობ და სადაც აი მაგალითად პირველი 2 წლე იყო ჩემთვის ძალიან დიდი აღმოჩენა, რომელმაც ფაქტიურად მოგცა საუკეთესო ილუსტრირება 90-იანი წლების. აი ხა ეს მეორე წიგნი, ჩემი ჩიტი, ჩემი თოკი, ჩემი მდინარე, ეს არის კიდევ ერთი ახალი სოციალური ასე ვთქვათ რომანი, შეიძლება ასეც უწოდოთ, თუმცა ბევრი განზომილებები აქვს, რომელიც აფასებს ნაციონალური მოძრაობის პერიოდს, ხო? თუმცა ვერ ვიტყოდით, რომ ქართველ მწერლებს აქვთ ეს მგზნობელობა, სოციალური მგზნობელობა და ხშირად რაღაც ეთიკური ნეიტრალურობის პოზაში არიან, როდესაც მათთვის არ არის საინტერესო ეს სამოქალაქო პროცესები და არის ასეთი მოსაზრებაც, რომ მწერლის ფუნქცია საერთოდ არ არის, რომ ამ პროცესებში მიიღოს მონაწილეობა. თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? არა, იცით რა, ჩვენ ვინც ყვავს მწერლებს წინამორბედი და ნიმუში
ის თითქმის პოლიტიკოსი იყო ილია ჭავჭავაძეს გულისხმობენ და იგივე სულხან საბავრბელიანი დიპლომატი და თანამედროვეებს მათ მაგივრად ეხა მე ვერ ვილაპარაკებ მართალი გითხრათ, მაგრამ საქმე აში არის, ეგ არის ერთ-ერთი ჩვეულებრივი სიყალბე თუ სისულელე არა, იმიტომ რომ არჩევნებზე ხომ მიდიხარ ესე იგი, შენ პოლიტიკაში ხარ ჩართული უკვე და რატო იჭერ თავს ისე თუ არჩევნებში მონაწილეობ, შენ ახარ პოლიტიკაში ჩართული და მონაწილე ადამიანი. აბა ვის ირჩევ? პარტიას ირჩევ, ან პრეზიდენტი ირჩევს მორჩა, ხო? როგორ ესე იგი არჩევნებზე დადიხარ და დანარჩენში არაფერში არ გინდა მონაწილეობა მიიღო? არ გინდა ხალხს აუხსნა რა პოზიცია გაქვს, რა ღირებულებებს უჭერ მხარს. ესე იგი, რა თქმა უნდა, ესე იგი, ხო, ეს არის სრულიად გაუგებარი რამ. ჯერ კიდევ რა ნაპოლეონმა თქვა ჯერ კიდევ და მას ესმოდა ამ სიტყვების ფასი რომ დღესო ბედისწერა პოლიტიკა არის ნაპოლეონმა თქვა გოეთესთან შეხვედრა იყო მისი აბსოლუტურად ისტორიული და ძალიან მნიშვნელოვანი გერმანია-საფრანგეთის ომის დროს და კითხა რას აკეთებთო გოეთეს ძალიან დიდ პატივს სცემდა ისე რომ ახალგაზრდა ვერტერის უნებანი ნაპოლეონის ჯიბით დაქონდა და ახლა შეხვდნენ და ეკითხება ახლა რაზე მუშაობთ და მე ბედისწერის ტრაგედიაზე მუშაობ იმან უთხრა ბერძნულ ტრაგედიაზე და აბას გაეცინა რომ ბედისწერა დღესო პოლიტიკაა ანუ თქვა მე ვარო ბედისწერა ანუ მე ბედისწერა არის პოლიტიკა. ბედისწერა ჩვენ ოჯახებს უკაკუნებს. ჩვენი შვილების ცხოვრებას გასაგებია. ეხლა ვთქვით, რომ ამდენი მწერალი, პოეტი არ არის ისეთი როგორც თუნდაც იმ ნაციზმის დროს იყო, ხო? მეცნიერები წავიდნენ, მერე რაღაცა ატომური პროგრამა იყო, ამერიკაში წაიღეს, ანუ ბევრი ინტელიგენცია ფართეგაგებით დიდი ძალისხმევა გაწია იმისთვის, რომ რაღაცა მოძალადე რეჟიმის დაპირისპირებოდა. ჩვენ დღეს ვერ უნდა ხედავთ ამგვარ პროცესს და მოდი საუბრობთ გადაცემაზე ესეთ რამეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვა თუ ხელისუფლებას რამე როლი ეკისრებოდა, რომ ამ მიმართულებით რაიმე ეხლა თქვათ ეს არ ქნა. სად არის ის იმპულსები, ის მოძრაობები საზოგადოებაში, სადაც იგივე გაჩნდებოდა. გუშინ ჩვენ საუბრობდით არ მხოლოდ ნიურნბერგის პროცესზე სამართლებრივად, არამედ ზნეობრივ ნიურნბერგზე კიდე. ამისთვის ხო არის საჭირო, რომ ვიღაცას უნდა ჩამოეყალიბებინა პირველ რიგში, უფრო გასაგებად პოპულარულ ენაზე ანატომია, რა იყო ეს რეჟიმი და შემდეგ გამოეწვია გარკვეული პროცესი, რაც ამას დაუპირისპირდება. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. ამ პროცესს ჩვენ ვერ ვხედავთ და რაც უფრო დრო გადის, ამას ვირგებთ. თან ამისი ჩვენ მდიდარი ტრადიცია გვაქვს, იმიტომ რომ დაიგრა საბჭოთა კავშირი არ მომხდარა ლუსტრაცია, ხო? ვისის უნდა მომხდარიყო. მივიღეთ სამოქალაქო ომი. ჩვენ ვერ ვნახეთ, რომ სამოქალაქო ომში სადაც არჩეული პრეზიდენტი ქვეყნიდან წავიდა და შემდეგ დაიღუპა, რომ რაღაც სამართლიანობა აღდგა. კიდე გადავიტანეთ შიდა ომები უამრავი კითხვის ნიშნები. გროვდება ნებისმიერ ამბავზე. უამრავი გახმაურებული მკვლელობა და ყველა ეს შემთხვევა ითხოვს ხოლმე სამართლიანობის აღდგენას, რაღაც გამოძიებას, არ უჯერა არც ერთი ვერსიის. აი ამ მოცემულობაში, როცა ესეთი მდიდარი ტრადიცია გვაქვს. ანუ მზადვართ იმისთვის, რომ ჩვენ ამასთან ერთადაც ვიცხოვროთ. მომავალში და ფაქტია, რომ ეს ცხოვრება 6 წელია უკვე ესე მიდის და კიდევ ესე გაგრძელდება, ხო, რაღაც აი ამ რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ ჩარჩოში, რომელიც გარკვეული სამართლებრივი არტახები ჭერს და შიგნით იტევს ყველაფერს. აბსოლუტურად გეთანხმებით, იცით რა, ჩვენ სულ მაგაზე ვლაპარაკობთ იგივე ჩემი მეგობრების წრეში კავკასიურ სახლში და ასე შემდეგ, რომ ჩვენ აღმოგვაჩნდა უნარი არ შევქმნათ ჩვენი უახლოესი ისტორია. არ დავწეროთ უბრალოდ. იცით რა, მაშინ ამდენი ლაპარაკი აღარ დაგჭირდებოდა, ხო? ესე იგი, რომ ეს ყოფილიყო, მე მაგალითად რომ მქონდეს ამის საშუალება, ფინანსური, აუცილებლად დავაფინანსებდი ჯგუფს მკვლევარების, რომელსაც დავაწერილებდი უკანასკნელი 30 წლის ისტორიას. ობიექტურად ყველა პარამეტრში, ყველანაირად გამოკვლევა ვიდრე კიდე შეიძლება. ხო მართალია, ჩვენ ვართ ხალხი, რომელიც ანადგურებს არქივებს, კარგავს არქივებს, ყველაფერს ფანტავს, არ ინახავს. ჩვენ ევროპა არა ვართ, ევროპა არის შენახვა, დახარისხება, კლასიფიკაცია, არქივი და ასე შემდეგ. ჩვენ ეგ ხალხი არა ვართ. ვიდრე კიდე როგორ შეიძლებოდა მაგალითად მარქსიზმ-ლენინიზმის ინსტიტუტი რო იყო მთელი არქივი განადგურდა როგორ შეიძლებოდა ეს ხო ჩვენი ისტორია იყო ხო ხო და ისტორიას არ ვქმნით რო კითხო ძალიან პატივს ვცემთ ისტორიას ეს არის ტყუილი იმიტომ რომ ჩვენი ისტორია გვეჯავრება სინამდვილეში იმიტომ რომ როგორ არ გაჩნდა მთელი ამ ხნის მანძილზე აი დაუშვათ არც პოლიტიკოს არც ვიღაც მდიდარ ადამიანს ბიზნესმენს რომელიც ცოტა აზროვნებს და ხვდება რომ ეს მისთვისაც საჭიროა კაცო ხო უნდა სახელი დაარქვა აი უკანას თუნდაც
უკანასკნელ 30 წელიწადში რა მოხდა, ხო? მე აღარ ვამბობ ახლა იმის საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობაზე, ხო? იმას ვიღა გამოიკვლევს, ხო? ვინ დაადგენს ამ ყველაფერს. უკანასკნელი 30 წლის იმას დავაფინანსებდი მკვლევართა ჯგუფს და შევაქმნებინებდი ობიექტურ ისტორიას, რომელსაც სკოლაში ვასწავლედი. როგორ შეიძლება ეს არ ისწავლება არც სკოლაში, არც უმაღლეს სასწავლებელში. იმიტომ არის, იცით რომ ჩვენ ვერ ვიზრდებით. ამიტომ სულ ასე ვიქნებით. ტყუილა არსებობს ილუზია, იმიტომ არსებობს რაღაცა არსებითი, ესე იგი აუცილებლობა იმისათვის, რომ წინ წავიდეს, ქვეყანა განვითარდეს. ერთი არის განათლება, მეორე არის გაანალიზება ყველაფრის ხო წარსულის, რომ აღარ გაიმეორო ისა. და ასე შემდეგ არის რაღაც ფუნდამენტური მონაცემები, რამე ტენდენციას ამჩნევ თქვენ ამ ქვეყანას ამისას მე ვერ ვამჩნევ. მე ფიქრობ, აი მაგალითად საოცარი რაღაც მითხრა ამას წინათ ახლობელმა, რომ ერთ-ერთ საშუალო სკოლაში კითხესო, ჩვენთან ვინ არის ჰიტლერი? და ბავშვობა უპასუხეს, რომ ადამიანის უფლებათა დამცველია. ხო და ეხა იცით რა, ყველაფერზე პასუხი არის ეს. იცით რა, რატომ, იცით რა, სულ ესმით ამ ბავშვებს ადამიანის უფლებათა დამცველი, ადამიანის უფლებათა დამცველი. რახან ესე იგი კითხეს, ესე იგი ისეთი მნიშვნელოვანია, რომ ალბათ იქნება ადამიანის უფლებათა დამცველი. ეხა ჩვენ ვის ველაპარაკოთ? ბავშვებმა არც იციან, არც ემოციურად აღვქვათ, არც ისა, ხო? კი ბატონო, ქალბატონო ნაირა, ჩვენ ზუსტად ერთი წუთით უნდა გავიდეთ სავალდებულო პოლიტიკურ რეკლამაზე და შემდეგ დავბრუნდეთ და განვაგრძოთ საუბარი. ჩემი აზრით კიდევ ერთი ჯგუფია, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ საუბრისას, რომელიც მე მეჩვენება, რომ ხელს უშლის წარსულის გადააზრების პროცესს. დაგველოდოთ ზუსტად ერთ წუთში ჩვენ ვიქნებით ეთერში. წელს ჩვენ ერთად უთხარით უარი სიცრუეს, ძალადობას და დიქტატურას. თუმცა ეს საქმე ბოლომდეა მისაყვანი. შენს ხელშია პრინციპული არჩევანი. არჩევანი დიქტატურასა და თავისუფლებას შორის. არჩევანი დამცირებასა და ღირსებას შორის. რევანშსა და განვითარებას შორის. სიცრუესა და სიმართლეს შორის. ხმა მიეცი ქვეყნის მომავალს. ეს შენი პრინციპული არჩევანია. აირჩიე თავისუფლება. აირჩიე ღირსება. აირჩიე სიმართლე. აირჩიე განვითარება. გააკეთე პრინციპული არჩევანი. რამდენიმე კვირაში საქართველოს აირჩევს ახალ პრეზიდენტს, ახალ სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალს. ეს არ შეიძლება იყოს ის ადამიანი, ვინც დანაშაულებს საქართველოს ომის დაწყებაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს გააკეთებს სწორ არჩევანს და საქართველოს ეყოლება ღირსეული პრეზიდენტი და ღირსეული უმაღლეს მთავარსარდალი. აირჩიე ღირსეული მთავარსარდალი, გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი. ბრუნდებით ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარია მწერალი, მთარგმნელი ქალბატონი ნაირა გელაშვილი. ვაგრძელებთ საუბარს ამ არჩევნებზე და იმ კონტექსტზე, რომელიც ამ არჩევნებმა მოიტანა და იმ გახსენებულ, ესე ვთქვათ, ტკივილზე. რეალურად გამოვიდა, რომ ეს არჩევნები უფრო გვახსენებს ტკივილს, ვიდრე ის მთელი ძალისხმევა, რომელმაც წესით უნდა შეგვახსენოს ხოლმე რაღაცა მთელი ამ ხნის განმავლობაში არჩევნებს შორის პერიოდში ეს მეხსიერება რო არ დაიკარგოს. მე მინდა ერთ კონკრეტულ საკითხს შევეხოთ და გადავიდეთ ამ საკითხზე, რომელიც მე მეჩვენება, რომ აი ამ სტერილურობიდან და თქვათ აი ამ გარკვეული კლიშეებიდან გამომდინარე ჩვენ ხელს გვიშლის სწორედ აი ამ წარსულის სწორედ გადაფასების პროცესში. ჩვენ ერთი კონკრეტული ჯგუფს არ შევხებივართ ამ შემთხვევაში, სანამ აქამდე ვიჯექით კულტურულ ელიტაზე ვისაუბრეთ, პოლიტიკურ ელიტაზე ვისაუბრეთ მწერლებზე, რომელსაც ასევე აქვთ თავისი ვალდებულება წვლილი შეიტანონ ამ გადაფასების ნაწილში და აუცილებლად უნდა შევეხოთ იმ ჯგუფს, რომელსაც ჩვენში ხშირად სამოქალაქო საზოგადოებას უწოდებენ ხოლმე, თუმცა მე მაინც არ ვეთანხმები ამ ტერმინს, იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოება მოქალაქეთა საზოგადოებას გულისხმობს და მოქალაქეობრივი პასუხისგებლობით ახსავსე ადამიანებს გულისხმობს და ეს ტერმინი სამწუხაროდ ჩემი აზრით არასწორად გამოიყენება ხოლმე სწორედ აი ამ არასამთავრობო სექტორის მიმართ, არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ, რომლებმაც თავის მხრივ მოახდინეს
თავად ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციის იმიჯის ფალსიფიკაციაც. თავისი პოზიციებით, თავისი თქვათ ეგრეთ წოდებული ნეიტრალობით, თუმცა ეს ნეიტრალობა ამ არჩევნებზე მე მაინც მეჩვენება, რომ ნეიტრალობა მთლიანად წარიშალა მათი, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ის მომენტი, რომელზეც ჩვენ დასაწყისშიც ვისაუბრეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ამ შემთხვევაში არჩევნების დელეგიტიმაციას, არჩევნების მათ შორის ესე რომ ვთქვათ, აი ამ იდეის, რომ არჩევნებით ხელისუფლება შეიძლება შეცვალო, ამის დელეგიტიმაციასაც იმაზე საუბრით, რომ შეიძლება არჩევნები იყოს გაყალბებული, რომელიც სხვათა შორის უფრო ლეგიტიმურად, ბრჭყალებში ლეგიტიმურად წარმოჩნდა, მას შემდეგ რაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს არჩევნების გაყალბების საკითხზე საუბარი. ხო, ცხადია, ნაწილზეა საუბარი. აი ამ ჯგუფის, ამ სოციალური ჯგუფი იქნება ეს თუ რა და როგორ თქვა, აი ამ მათ შორის სოციალური ჯგუფებისგან დისტანცირებული ჯგუფის ხშირ შემთხვევაში მათი პასუხისგებლობა როგორია დღევანდელ საზოგადოებაში? იცით რა, მე ვფიქრობ ასე, რომ ესეც სამართლებრივი საკითხი მგონია და რატომ იცით? ეხლა ჩვენ როგორ ვაკონტროლოთ ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რამდენია გეხვეწები არასამთავრობო, რაღაც ათასობით, ხო? ჩემის აზრით, ხელისუფლებას უნდა ქონდეს ზუსტი ინფორმაცია, რა ფული შემოდის საზღვარგარეთიდან და რისთვის შემოდის ეს ფული, კაცო. ხო არ შეიძლება ასე არა. ჩვენი გადასაწყვეტი და ჩვენი თავშესახლელი ეს არ უნდა იყოს ეს პრობლემა. უამრავი არასამთავრობოა, ვინ რას აკეთებს, ვერ გაიგებ. არიან არასამთავრობო, ჯერ კარგი ვთქვათ, არასამთავრობო. ხო, რას ნიშნავს არასამთავრობო ორგანიზაცია, ხო? უცხო ევროპული ქვეყანა, დასავლური ქვეყანა, ეს სახელმწიფო შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურა, სახელმწიფო ფონდია თუ ვიღაც რა ათასგვარი ფონდია, გაერთიანება და ასე შემდეგ, გააძლევს ფულს, რომ ან რაღაცისთვის, ან გაძლევს ფულს, იმიტომ დაამოახდინოს საზოგადოებრივი ცნობიერების დემოკრატიზაცია, ან რაღაცა აი ნორმები დანერგო, ან გააკონტროლოს სიტყვაზე პატიმრები როგორ დღეში არიან, გააჩნია ხო რა რისთვის გაძლევს ამ ფულს, ამოცანა ხო უნდა ჩაიხედოს სახელმწიფომ, ვინ არის, რა არის, რა პროფილი აქვს, რატო აძლევს ფულს და ასრულებს ამას, თუ რას აკეთებს ამის ნაცვლად, ხო? თორე თავისთავად, იცი, ეს შესაძლებლობა არის, როდესაც შემოდის ფული ამ გაღატაკებულ ქვეყანაში, ხო? და ვინ როგორ იყენებს ამ შესაძლებლობას, ეს უკვე ხო სულ სხვა საკითხია, ხო? ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია 20 წელიწადი ერთი და იგივე ფონდი აფინანსებს კავკასიურ სახლს, მაგრამ არსებითი განსხვავება და რა, ეს ფონდი არის საოჯახო საგვარეულო ფონდი. ხვდებით, ეს არ არის პოლიტიკური ფონდი, ეს არ არის სახელმწიფო ფონდი, მაგრამ ეს არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ, ესე იგი, აი პრიორიტეტს გეტყვით და იმ წუთას მიხვდებით, თუ მეორე ფონდი არსებობს ასეთი მსოფლიოში. მათი პრიორიტეტი, ესე იგი, ფული ვისიც არის, იმან დატოვა ის, რომ ესე იგი დაეხმარეთ გაჭირვებულ ქვეყნებს თავის შთამომავლობას დაუტოვა ფული, რათა იქ ადგილობრივი კულტურა არ გაქრეს. და ამათი პრიორიტეტი არის ქართულ-კავკასიური კულტურული ფენომენის გადარჩენა. ასეთი ფონდი ხო არ გინახია და ჩვენც მაგას ვაკეთებთ 20 წელიწადია რაც ეს ფონდია. ესე იგი, წიგნების გამოცემა, კავკასიოლოგიის ძალიან განვითარება, იმიტომ ყოველ წელს ვცემთ სერიოზულ წიგნს ამ მიმართულებით, რომ გაანალიზება კავკასიური კულტურული ფენომენის და ასე შემდეგ. ხო, ბავშვების სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის შაბათკვირის სკოლა, სახალხო უნივერსიტეტი, სულ ყველაფერი არის ქველმოქმედება ფაქტიურად. რასაც ისინი აფინანსებენ და რატო? იმიტომ რომ ესენი არიან არაჩვეულებრივი ადამიანები, თვითონ არაფერი არაკლედ კეთილშობილი ადამიანების საკრებულოა, რომლებიც ასეთ ადგილას სამხრეთ ესა ამერიკა თუ ის არის აფრიკა თუ სადღაც აფინანსებს გადარჩეს იქაური კულტურა. სხვა მიზნები, მაგრამ აი ახლა ამიტომ გეუბნებით, ესე იგი, სხვა ორგანიზაცია, სხვა მიზანი აქვს. ჩვენ ვართ კულტურისა და განათლების ცენტრი ერთ-ერთი და ჩვენი პროფილი სხვა არის, ამიტომ სწავლა, განათლება, წიგნები, ყველანაირად ხელი შეწყობა, რომ ეს აბსოლუტურად ჩავარდნილი საგანმანათლებლო სისტემას რამენაირად დაეხმაროს სკოლებში, მოზარდებში და ასე შემდეგ უმაღლეს სასწავლებლებში. ეხლა ყველაფერი უნდა შეისწავლო. თორე თვითონ ახლა იმდენი ის შედის ფული გადასახადების სახით ბიუჯეტში, გამომიდან თვითონ ჩვენ უამრავი აქვს შეტანილი ბიუჯეტში. ხო, ეს ხო ცუდი არ არის, თავისთავად ბიუჯეტი ივსება ამ არასამთავრობო სექტორის მიერ მიღებული ფულით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ გააკონტროლო, ვინ რა შეიღებს და როგორ ხარჯავს და ვინ არიან.
მე ვფიქრობ სახელმწიფო. არა, სახელმწიფო ალბათ არ ვიცი რაღაცა სტრუქტურა, არ ვიცი, უნდა გააკონტროლო. როგორ შეიძლება იმ ფული შეიძლება დაიქცეს საერთოდ? არა, ყველა ეგეთი დონორი პრინციპში თვითონ ავალდებულებს იმას, რომ გამოაქვეყნოს თავისი ანგარიში, ეს მათ ღიათაც უდევთ. მე მგონი ეს ალბათ ამის პრეცედენტი არის მხოლოდ უფრო ავტორიტარულ ქვეყნებში. ძალიან ძნელია ამის ისეთი ინსტრუმენტალიზება, რომ რაღაც დემოკრატიული პრინციპი არ დაირღვეს, აკონტროლო მთლიანად მას ყავს თავის საკონტროლებელი. არა, მაგრამ იმას ნახე როგორი რაღაცა იცით, ცხადია სახელმწიფოს ვერ ექნება გარკვეული ეფექტური კონტროლის მექანიზმი ამაზე და ალბათ არც უნდა გქონდეს, მაგრამ აქ არის სხვა რაღაცა. აქ არის დონორებთან მუშაობის პრაქტიკა, რომელიც ჩვენი ტიპის სახელმწიფოებს ახასიათებს ხოლმე, ანუ განვითარებად სახელმწიფოებს გულისხმობ, რომელშიც ისაზღვრება სახელმწიფო საზღვრავს იმ ამოცანებს, რომელი ამოცანებიც აქვს შესასრულებელი და ამ ამოცანებიდან გამომდინარე ხდება დონორებისთვის იმაზე მიმართვა, რომ შენ დამიფინანსე კონკრეტულად მე რადგან არ მაქვს და მწირი რესურსი მაქვს, დამიფინანსე აი ამ მიმართულების, თქვათ, კვლევები იქნება ეს თუ თქვათ, რაღაცა აქტივობა იქნება და ასე შემდეგ. ხო, ბევრი სხვა მიმართულება, ანუ ეს არის ერთმანეთთან თანამშრომლობის საკმაოდ სერიოზული ელემენტი, რომელიც აუცილებელია, რომ სახელმწიფოს კონდეს დონორებთან მუდმივი თანამშრომლობის ელემენტი, რომელიც საფუძველზე შენ იღებ გაცილებით მაღალ ეფექტს იმ დონორებისგან გამოყოფილი თანხებისა. და არა უბრალოდ ისე, რომ შენ ამაში არ ერევი, იმიტომ რომ ეს რაღაცა სხვა სფეროა, ეს შენ არ გეხება, ეს შენ არ გაინტერესებს და შენ უბრალოდ სხვაგან ხარ, ისინი სხვაგან არიან. ესე რაღაც დისტანცირებული არიან მთელი პროცესისგან და მათ შორის პასუხისგებლობისგან არიან დისტანცირებული. აქ აღარ არის საუბარი იმაზე, რომ თქვათ ვიღაცა საკონტროლებ ან არ აკონტროლებ. კონტროლზე არ არის ლაპარაკი, აქ ლაპარაკია ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში იმაზე, რომ ეს პროცესი არ იყოს დისტანცირებული საზოგადოებრივი სიკეთისგან. რა თქმა უნდა. მან მე ძალიან სერიოზულ პრობლემას ვხედავ აქ, ესე კი რატომ არის, რომ ეს ერთი წერილი მაქვს ამაზე, ხო, ბრწყინვალება და სიღატაკე არასამთავრობო სექტორისა, ხო, ეს არის ბალზაკის ერთი ნაწარმოების სათაური. ბლესკინიში და კურტიზანა ქვია, ხო და ცოტა გავს, ხო და ისა ერთ პრობლემას ვხედავ, რომ აი ამ არასამთავრობო სექტორში ძალიან ზერელი განათლებას კონცენტრაცია მოხდა, გესმით, აქ არ მოხდა ინდივიდუალური განათლების გზა არ აქვთ გავლილი და მათი ცოდნა რაღაცა არის ისეთნაირად მოპოვებული, გესმით, რომელსაც არავითარი კავშირი არ აქვს საკუთარ კულტურასთან, საკუთარ ასე ვთქვათ კულტურულ მონაპოვართან მემკვიდრეები არ არიან საკუთარი ქვეყნის წარსულის, კულტურული წარსულის მემკვიდრეები არ არიან. რის გამოც არიან, ესე იგი, ამიტომ დაერქვათ ახალი კომკავშირი. ახალი კომკავშირი ზუსტად ასე იყო, ისინი მათ არ ქონდათ განათლება, ფუნდამენტური განათლება ნაკლებად ქონდათ და იყო იდეოლოგია. ეხაც არის იდეოლოგიური განათლება აქვს ძირითადად. ნუ თუ არ ჩავთვლით, იქ ჭირდებათ რაღაც იურისტები და ასე შემდეგ, მაგრამ ესეც ვიწრო დარგობრივი ეს არის ყველაზე მეტად არა მარტო ამ სექტორში, არამედ საერთოდ ვხედავ, რომ აი უზარმაზარი ნაწილი ჩვენი ახალგაზრდობის ზოგი იქ არის, ზოგი აქ არის, არ ვიცი, სადაც არიან, ისინი უკვე აღარ არიან გამგრძელებელი და მემკვიდრეები საკუთარი ქვეყნის მონაპოვარის კულტურის, თორე იმ ჩვენს საკუთარ კულტურაში, ჩვენს ადათ-წესებში, ჩვენს ლიტერატურაში ჩვენ აღმოვაჩენთ სწორედ იმ საფუძველს, რაზედაც დაფუძნებული ადამიანის უფლებები. იქ აღმოვაჩენთ. აი, ქალბატონი, ზუსტად მაგ წერილში ძალიან საინტერესოდ საუბრობთ და იქ ციტირებთ ალექსანდრ ბლოკის გამონათქვამს, ხო, ლიბერალური ჟანდარმერია და ამ ლიბერალურ დემოკრატიულ ფუნდამენტალიზმში ამხელთ, ასე ვთქვათ, ამ არასამთავრობო სექტორს და აი, ზუსტად აი თითქოს აი ეს დღევანდელ ამ არასამთავრობო სექტორს ახასიათებს ეს ლიბერალური კულტურის აპოთეიზმი, ხო, მთავარია რომ ეს თქვათ რაღაც ეს კულტურა ჩამოყალიბდეს, მაგრამ ეს კულტურაც არის რაღაცა ფუნდამენტალისტური ხასიათი, ხო, სიბნელესთან ბრძოლა და ასე შემდეგ. ეგზორცისტული რიტუალია ერთგვარი, ხო, ასე ვთქვათ. მაგრამ რაღაც მაინტერესებს ქალბატონო ნაირა, ხედავთ თუ არა გარდა აი ამ ეგზორცისტული რიტუალისა, გარდა იმისა, რომ ისინი არიან, თქვათ, განმანათლებლები და სხვები ბნელები, გარდა ამისა, საქმე ხოლოს მაგალითად თანამედროვე სოციოლოგიაში საუბრობენ პოსტმოდერნულ, ასე ვთქვათ, ეპოქაში ნარცისიზმის კულტურაზე, ხო, რაღაცა ნარცისიზმი როგორც სოციალური ენდემია, ან ლიბერალური ჰედონიზმი როგორც საყოველთაო წესი და თუ ამ წესში არის, ასე ვთქვათ, იზიარებ გარიყული ხარ, ხო? თუ შეიძლება თარგმნით რაც თქვა.
ესე იგი ლაპარაკია იმაზე, რომ აბსოლუტურად თავის თავზე არის კონცენტრირებული, თავის თავში არის ჩაკარგული და გაწყვეტილი აქვს კავშირი საზოგადოებასთან და ხალხთან. იმიტომ რომ ხალხის აღქმაში, ფართობასების აღქმაში ეს არის გაუგებარი ფენომენი საუკეთესო შემთხვევაში. და ვერაფრით ამ დროს თუ შენ ფონდი გიხდის დაუშვათ, შენი დონორი გიხდის, იმიტომ რომ მოახდინო საზოგადოებრივი ცნობიერების დემოკრატიზაცია დაუშვათ, ეს ძალიან კარგია თავისთავად. მაგრამ შენ არავითარი უნარი არ აქვს ხალხს დაელაპარაკო და ადამიანურ ენაზე ვერ ლაპარაკობ. ეს არის ხომ ახალი ენა, რომელიც მან დამკვიდრდა. ეს არის სრულად ახალი ეს ლინგვისტური ველი, რომელიც საერთოდ არის ჩვეულებრივი ნეოლოგიზმები, არის მით ამ ადამიანს ხალხს არის მისთვის არის ეს უცხო ელემენტი, მაგრამ თავისთავად ნარციზმი ეს არის ჩაკეტილი წრე, სრულიად ანუ სიკვდილის წრეა თავისთავად. იმიტომ რომ ის არ არის ცოცხალი ორგანიზმის ორგანული ნაწილი. ეს არის ის არ არის თემა ასეთი, ანუ ის რაც საზოგადოების, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილისთვის იყო მორალური ტრაგედია, მორალური დილემა. არასამთავრობოების ნაწილის შეფასებით ეს იყო უბრალოდ სტერილური პირად ცხოვრებაში ჩარევის ფაქტი. და მეტი არაფერი. ანუ თითქოს ამის უკან არაფერი არ დგას. თითქოს პირად ცხოვრებაში ქალბატონ ხო, ქალბატონის სალომეს საკითხზე რაც იყო ნათქვამი, ხო? თითქოს აი ამას არ აქვს მორალური სახე, მორალური პრობლემა ამის წინაშე არ დგას, ეს არ არის მორალური ტრაგიზმის გამომხატველი და არის უბრალოდ ესეთი მორიგი პირად ცხოვრებაში ჩარევის კიდევ ერთი ფაქტი, რომელზეც უბრალოდ შეგიძლია გაემიჯნო. ესე მარტივად. საქმე ის არის, რომ იცით რა, აი ასეთი წარმონაქმნები, როგორც არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ხო? ის იდეოლოგიური წარმონაქმნია იმ თავით, აი იდეოლოგიური, ნეოლიბერალურ, რაღაც დემოკრატიული, რაღაც კლიშეების, სტერეოტიპების დამამკვიდრებელი, გარკვეული ტიპის ადამიანი მიდის მანდ. იმას, რომელსაც მორალური ადეკვატურობა ნაკლები აქვს. ეს ყველას არ ეხება, რა თქმა უნდა, ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ტიპი ძირითადად ასეთია. მას აი უშუალობა, გრძნობელობა ადამიანური ენა, რომ იცი რა, ეხა მე არ დავფიქრდები იმაზე, რომ არ დავფიქრდე სპონტანურობა, მორალურ ადამიანს სპონტანურობა ახასიათებს, უცბად გამოხატავს რეაქციას, როცა მის წინ საშინელება ხდება. ეს სპონტანურობა დამოხრუჭებული, აი რა სიტყვის ჩემი დონორი, ან და რა სიტყვის მეორე არასამთავრობო ორგანიზაცია. საერთოდ რა სიტყვის ეს რაღაცა ახალი საზოგადოება, რომელიც ხშირად მახსენებს იმას ფრანც კაფკას ჰქონდა ერთი ასეთი კოშმარი, მას ბევრი კოშმარები ჰქონდა, მაგრამ ეს რატომღაც გამოყო თვითონაც სიზმრად ნახა შუშაზე ამოსული ბალახი და შეზარა ამან. მის სიმბოლური მნიშვნელობა ძალიან მძიმეა. შუშაზე ამოსული ბალახი რო არის, ესე იგი თუ შენი ფესვები არც კულტურაში გაქვს, შენს ხალხი არ გინდა, სოფელი არ გინდა, გლეხს ვერ ცნობ, იმას არ ელაპარაკები. აი რაღაცა აბსოლუტურად გაუცხოებული და ამოვარდნილი უცხო სხეულია. გესმით ესა და მათთვისაც ძალიან არასახარბიელო მდგომარეობაა ესა, მაგრამ ქვეყნის წინსვლას ნამდვილად ხელს უშლის. აი ასეთი რამ, ასეთი ადამიანური სისავსის დაცლა, ადამიანური მგრძნობელობისაგან დაცლა და უკვე პროგრამულად მოქმედება. გესმით, ფაქტობრივად ეს რობოტიზაცია არის ადამიანის. ამიტომ, როდესაც ესე იგი მე მაგალითად და ჩემს ირგვლივ ხო ადამიანებს, ეხლა მთელ ამ არჩევნებში მართალი გითხრათ, ადამიანური მომენტი მზარავს ყველაზე უფრო მეტად, იცით რა. ორი მომენტი, ესე იგი, რომელიც აი ეს არჩევნები წავა და ეს დაგვრჩება ჩვენ. ბილდ სიტყვაობა, რაც არის სხვათა შორის დაავადება სულიერი. ბილდ სიტყვაობა, რომელიც ეხლა არ დაწყებულა, კარგახანია უკვე მოიცვა ჩვენი ხალხი, ჩვენი ერი, ბავშვები, სკოლები, ყველგან გამოფებულია ეს ბედსატყუობა და ამაში უდიდესი როლი მიუძღვის ტელევიზიას, პოლიტიკოსებს, პარტიას, პარლამენტს და ასე შემდეგ, ანუ იმს რა ნიმუშს აძლევენ ისინი ახალგაზრდებს, უკვე ოჯახებში იგინებიან, ქალები იგინებიან, დედები იგინებიან, ილანძღებიან, იწევლებიან და ასე შემდეგ. აი ეს არის ჩემთვის შემზარავი. ყველა არჩევნები ფაქტობრივად ამას აძლიერებს, მიყავს ეს ამას კიდევ უფრო აძლიერებს, ესე იგი გრადაცია ნეგატიური ხდება ამის ის სულ უფრო და სადამდე უნდა მივიდეთ, წავა ეს არჩევნები, ჩაივლის ეს არჩევნებიც და ჩვენ დავრჩებით სულიერად უფრო მეტად გაღატაკებულები ვიდრე ვიქნებით, ავსებული სიბილწით, სიბინძურით. მათ გონიათ რომ იცით რადგან ძირითადად მატერიალიზმი ბატონობს ახლა აი ამ არასამთავრობო სექტორში და საერთოდ პოლიტიკურ წრეებშიც და ეს ნეოლიბერალური ასე ვთქვათ კაპიტალისტური მატერიალიზმი
ათეიზმი დაეშრება, ასე ვთქვათ, იმ მებრძოლ ათეიზმ საბჭოთას, ისეთი ძალიან უცნაური მდგომარეობა ახლა ამ თვალსაზრისით, ხო? მათ გონიათ, რომ ეს არ რჩება სიტყვა და ცოტა მეტად ასე ვთქვათ, სულიერი განათლება რომ ქონდეთ, მათ იციან, რომ ეს არ მიდის. სიტყვა არის ყველაფერი, სიტყვას აქვს დამანგრეველი მნიშვნელობა და მოზარდი დიდი ქალი რო ლაპარაკობს, აი ამ ბილდსიტყვაობას, ჯერ ის რჩება ატმოსფეროში და რჩება მის სულში და პირველ რიგში მას ანადგერებს. აი ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ წარსულის გადააზრებაზე, იმ არსებულ პრობლემებზე, რაც აქვს მათ შორის ქართულ ოცნებას. თუმცა ხვალ შედგება მეორე ტური და შემდეგ დაგვიდგება სავარაუდოდ ისევ და ისევ იგივე რეალობა. ხო? როდესაც ფუნდამენტურად ჩვენ ცხოვრებაში არაფერი არ იცვლება. ფუნდამენტურად არ იცვლება რეალობა, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში არის ის გამოწვევები, მათ შორის სიღარიბე, უმუშევრობა, უთანასწორობა, განათლების დაბალი ხარისხი, რომელიც საზოგადოებას აწუხებს და ეს პრობლემები მუდმივად ტრიალებს ჩვენს გარშემო და ერთ-ერთი მიზეზი ამგვარი პოლიტიკური ზედნაშენის, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, არის სწორედ ეს საფუძვლები. ამის შემდეგ ამ არჩევნების შემდეგ რა უნდა შეიცვალოს, რომ გაჩნდეს რაღაცა ახალი საზოგადოებრივი პროცესები, რომელიც შეუწყობს ხელს ჩვენი საზოგადოების გაჯანსაღებას, იმ სოციალური დაავადების თავიდან მოშორებას, რაშიც დღეს ჩვენ ვართ ყველანი ერთად. რა უნდა მოხდეს და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ატო ჩემო ძვირფასო, ყველაფერი უნდა შეიცვალოს. საქმეც ის არის, რომ ქართული ოცნება ძალიან ტრაგიკულ მდგომარეობაშია ახლა. იმიტომ რომ აქ ახლა კოსმეტიკური ცვლილებები, რაღაცა პატარ-პატარა რაღაცები, ეს უკვე დამთავრდა. წლევანდელი არჩევნები არის ზღურული სიტუაცია. უნდა ჩვენ ეს გავაცნოთ, ზღურული სიტუაცია. თუ არ მოხდა ფუნდამენტური ცვლილებები, რადიკალური ცვლილებები და ამის ძალა აქვს თუ არა ქართულ ოცნებას, მე არ ვიცი. არაფერი ამ საქმეს არ ეშველება. მაშინ იქნება ის, რომ არ ვიცი, გაცილებით უფრო მძიმე მდგომარეობა შეიქმნება შემდეგ არჩევნებზე. თუ მართლა არ გაჩნდა და არ დაიჯერა ხალხმა მესამე ძალა, ვინც იქნება ეს, არ ვიცი. სრულად არც ნაცები და არც კოცები, როგორც ვთქვა. აქ ვერაფერი, აქ აბსოლუტურად კარდინალურად უნდა შეიცვალოს მათი მსოფლმხედველობა, მათი განვითარების კონცეფცია. ვერაფრით ხალხის გულს ვეღარ მოიგებენ, იმიტომ რომ მოხდა ასეთი ძალიან დიდი უმუშევრობა არის, რაღაც კატასტროფული. ხალხი გაღატაკებულია, იმედი ჩაკოდა და ჩაქრა, რა უნდა ქნა. ეხლა ხალხი მიდის არჩევნებთან თავისი პირადი პასუხისმგებლობის გამო, მან იცის, რომ ეხლა სამშობლოს გადარჩენაზეა ლაპარაკი, ქვეყნის და ჩვენს პრესტიჟზეა ლაპარაკი, მსოფლიოს წინაშე, ღმერთის წინაშე, ჩვენი წინაპრების წინაშე. ვირჩევთ ფაშიზმს, გვინდა ესა თუ ესე იგი უარს ვეუბნებით ამას, ხალხის უმეტესობა. ჩემთვის აი ეს მნიშვნელობა აქვს და ხალხისთვისაც ამას ეს მნიშვნელობა აქვს დღეს წმინდად მორალური და წმინდად ეთიკური. არ მიდის არც ქართული ოცნების გამოვიქა და დღეს არც ქართული ოცნების პრობლემა გვაღელვებს და არც იმას ქალბატონ ზურაბიშვილის, თუმცა მას თავისი ღირსებები აქვს და სხვათა შორის ორივე მხრიდან ძალიან უსამართლოდ ექცევიან ჩემის აზრით, ძალიან უსამართლოდ და დაუნდობლად და სასტიკად. ესე იგი რა თქმა უნდა აქტუალობის ნიშანი არ არის, ესე იგი ნაციონალურ მოძრაობამ რაც ჩაიდინა მის მიმართ, ეს უბრალოდ ძალიან დიდი მორალური დანაშაულია. თქვენ ამას გულისხმობთ, რატო არა აქ რეაქცია არა სამთავრობო სექტორს, როცა არა მხოლოდ ეგრეთ წოდებული ადამიანის უფლებების დარღვევა კი არა, ესე იგი ესეთი სიძულვილი ქალის მიმართ და საერთოდ მგრძნობელობის გაქრობა, რომ ის არის ქალი. ესე იგი ეს არის კატასტროფა, კაცო, თუ შენ იმის შეგრძნება არა გაქვს, რომ მამაკაცი ხარ, რაღაცა რაინდული უნდა გქონდეს, ხო, ქალის მიმართ, ხო? და ის არის ქალი, ხო, არ შეიძლება ასეთი სამარცხვინო რაღაცები, რასაც რუსთავი აკეთებდა და რა ეპითეტებით, რა მეტაფორებით, რა გამოსახულებებით, ეს როგორ შეიძლება? ეხლა გადაუხვიე ცოტა ამ თემას, მაგრამ ყველაზე მეტად მადარდებს მე ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, საზოგადოების შინაგანი სულიერი კონდიცია. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რატომ არა გვაქვს უკეთესი ცხოვრება, რატომ არა გვაქვს უკეთესი ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ უკეთესები. როცა ხალხი გაუკეთესდება და საზოგადოება ვიდრე არ გახდება უკეთესი ცხოვრება საიდან ჩამოვა, საიდან ვინ შექმნის მას, ხო მართალია? და ამიტომ აქვს ამას ამხელა მნიშვნელობა აი ასეთი ნორმების დარღვევას.
ბოჩის ამას დავამატებ ერთ სამში. გიორგი ქალბატონი ნაირას ზუსტად დაუმასაგე ერთხელ რა თქმა უნდა, რომ ყველაზე კარგი საზოგადოება ის საზოგადოება, რომელიც საკმარისად კარგად არ მიიჩნევს თავს, ხო? რომელიც მუდმივად საკუთარ ასე ვთქვათ ერთი მომენტიც არის, აი მე ტატოს კითხოს ცოტა ასეთი ფორმით დავსვავდი, ისე მამარდაშვილს მოვიშველიებ და აქვს ერთ-ერთ ამერიკელი ჟურნალისტისთვის მიცემულ ინტერვიუში ესეთი ფრაზა აქვს, რომ ხელისუფლება სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების პროცესში უფრო ხელისშემშლელი ფაქტორია, ვიდრე ხელისშემწყობი ფაქტორი. მოდით ეს მისი გამოცდილებიდან გამომდინარე რაზე დაყრდნობით თქვა, ეს მეორე საკითხია, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მინდა ჩვენს პასუხისგებლობაზე ვილაპარაკოთ. ჩვენ გვაქვს კი იმის ძალისხმევა უნარი იმისა, რომ თუნდაც ხელისუფლება ვაიძულოთ იმაში, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს, იქით საერთოდ ჩვენ გვინდა რომ შეიცვალოს. არ ვიცი, ყოფა თუ არა ამას ჩვენი ძალები რა მოგახსენოთ, მაგრამ აი მე რასაც ვაპირებ და ჩვენი ასე ვთქვათ კავკასიური სახლის მეგობართა კლუბი, რომლის წევრებადაც ყველას მოგიაზრებთ. რასაც ვაპირებთ, იცით რა, ჩამოვწეროთ რა მიგვაჩნია ფატალურ შეცდომებად და დანაშაულადაც ქართული ოცნების და ბოლოს და ბოლოს ჩამოვწეროთ ჩვენ როგორ ხედავთ, როგორი ქვეყანა გვინდა. ბოლოს და ბოლოს ეს ამნიშნულოვანია. აი ასეთი ქვეყანა ხოლო შეცდომებზე საუბარს აი ასეთი ქვეყანა გვინდა. ხო და ერთხელ თქვი, იცით, მე რა მამარდაშვილმა მაღალი ფილოსოფიური ფიჯელობებით რომ ვერ გააგებინა მაინცა და მაინც საზოგადოებას რა უნდა და ასე თქვა რომ აი ისეთი ქვეყანა ავაშენოთ, როგორც ქართველებს უნდა თავისი მშობლების შვილებისათვის. ეს გასაგებია ხო ბოლოს და ბოლოს. როგორც გვინდა ეს ხო ვიცით არა? აი ამიტომ მოდი ბავშვზე შევთანხმდეთ, ყოველთვის ამას ვამბობ ხოლმე. მოდი ისეთი ქვეყანა ავაშენოთ, სადაც ბავშვი იქნება ბედნიერი და ჯანმრთელი სულიერად და ფიზიკურად. შეგვიძლია შევთანხმდეთ ამაზე? მოდით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა, უნდა დავასრულოთ უпростоრე ჩვენი დღევანდელი გადაცემა და მე რაღაც გარკვეული თვალსაზრისით მოვახდენ იმის პერიფრას, რაც თქვენ ბოლოს ბრძანეთ მერაბის სიტყვებზე დაყრდნობით. ავაშენოთ ისეთი ქვეყანა, როგორიც ჩვენ გვინდა ჩვენი შვილებისათვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ჩვენ ხვალ 10 საათზე ვიქნებით ისევ ეთერში 22 საათზე და ვისაუბრებთ უკვე იმ წუთისათვის არსებულ შედეგებზე, არჩევნებზე, ვთქვათ, აქტივობაზე და ასე შემდეგ, რაც გვეცოდინება იმ წუთისთვის იმის განხილვით დავიწყებთ და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ყველაფერს იმას განვიხილავთ და იმის შესახებ შემოგთავაზებთ ჩვენეულ ხედვას, რაც მოხდება ხვალინდელ დღეს. ხვალ მეორე ტურია, ყველას მშვიდობიან არჩევნებს გისურვებთ. კარგად გრძანდებოდეთ.